შუადღე მშვიდობისა სრულიად საქართველო მოგესალმებით ყველას 13 საათი შესრულდა, რაც იმის მაუწყებელია, რომ აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში ვიწყებთ გადაცემას დიდი შესვენება. მომდევნო 1 საათის განმავლობაში თქვენთან ერთად ვიქნებით ჩვენ არაჩვეულებრივი ანა ნინიძე და თქვენი მონამორჩილი გიორგი წულაია. მოდით ვნახოთ თუ რა გველოდება დღეს გადაცემაში და მალე დაგიბრუნდებით ეთერში. დღეს გადაცემაში ნახავთ გალერეა ჩიგოგიძის პირველი გამოფენა გახსნა 24 სექტემბერს. გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება ქართველი მხატვრების ნამუშევრები. გადაცემის სტუმრებია მხატვრები აკაკი ჯაში და ოლეგ ტიმჩენკო და საგამოფენო სივრცის კურატორი ხატია ზაქარიაძე. 2025 წლის 19 სექტემბერს ჩატარდა შოუ მუსიკის კონცერტი შვიდობა მსოფლიოს. გადაცემის სტუმრებია მომღერალი ეთერ გორაძე და ქორეოგრაფი თამარ ბერიძე. წიგნის პრეზენტაცია. თურქეთში, ირანსა და აზერბაიჯანში მცხოვრები ქართველებისა და აფხაზების მუსიკალურ-ქორეოგრაფიული ფოლკლორი. გადაცემის სტუმარია გიორგი კრავეიშვილი, წიგნის ავტორი. ჟესტური ენის საერთაშორისო დღე. გადაცემის სტუმარია ქეთი ცინცაძე. რეკლამების საერთაშორისო ფესტივალი. გადაცემის სტუმრებია ნანუკა ნინიძე და კოკა ქამუშაძე. დღეს და საინტერესო გადაცემა გელოდებათ. აი ახლა მინდა რაღაც ჩემი წუხილი გამოხატო. დილით ადრე გაგვიძება გიჭირს კიო? სხვათა შორის არა. არა. შენ წარმოიდგინე, უფრო მიჭირს ადრე დაძინება. აი ეგ მეც მიჭირს და ადრე გაგვიძება შესაბამისად მიჭირს და რეჟიმში ჩადგომა რა რთულია. ამ თემაზე ერთ დღეს ვისაუბროთ გადაცემაში რა, როგორ ჩავდგეთ რეჟიმში და როგორ დავიწყოთ დილა ომახიანად შემართებით და ეს ტონუსი როგორ ავიმაღლოთ დილიდან. ბუნებრივია ჩვენი სტუმრები დღეს ისეთ საინტერესო თემებზე გაამახვილებენ ყურადღებას, რომ ტონუსი ყველას აგვიმაღლდება. ვიწყებთ სასიამოვნო სიახლით ახალი საგამოფენო სივრცე ემატება ჩვენს ქალაქს. გალერეა ჩიგოგიძე ხვალ 24 სექტემბერს 6 საათზე გაიხსნება. პირველ გამოფენაზე იქნება გამოფენილი ქართველი მხატვრების ნამუშევრები, თემაზე ვსვათ ისაუბრებენ ჩვენი სტუმრები, ხატია ზაქარიაძე, საგამოფენო სივრცის კურატორი, მობრძანდით, აკაკი ჯაში მხატვარი და ოლეგ ტიმჩენკო, ასევე მხატვარი. მობრძანდით, ქალბატონებო და ბატონებო, მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად დღეს. და გვახარებს ეს სიახლე, ყოველთვის გვიხარია ნებისმიერი კულტურული ღონისძიება და განსაკუთრებით საგამოფენო სივრცის გახსნის ამბავი, იმიტომ რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით მხატვრები ხშირად გამოხატავენ წუხილს იმის შესახებ, რომ არის დეფიციტი საგამოფენო სივრცეების, როცა ეს არის ფაქტობრივად ერთადერთი ხიდი მაყურებელსა და შემოქმედს შორის, ხო? ხატია, მოდი, როგორც კურატორმა მოგვიყევი, როგორ დაიბადა იდეა, ბუნებრივია ამას წინ ამ გახსნის ღონისძიებას, რომელიც ხვალ შედგება წინ უძღო და დიდი ნაყოფიერი პროცესი, მოგვიყევი, გაგვიზიარე ყველაფერი, გვაინტერესებს. მოკლედ ყველაფერი ეს დაიწყო 1 წლის წინ მირეკოს ჩემი ძალიან ახლო ადამიანი და მეუბნება რომ არსებობს ბიზნესმენი არის ზურა ჩიგოგიძე და სურვილი აქვს ბათუმში გახსნას გალერეა. აი დამთანხმები ბიზნესმენები ბათუმში გალერეებს არ ხსნიან. და მეცენატების დეფიციტი გვაქვს ზოგადად ქვეყანაში და ამაზეც ხშირად ვაკეთებთ ხოლმე აქცენტს და გვიხარია, როცა ბიზნეს სექტორი ინვესტიციას დებს ხელოვნებაში უკვე ამბავი მოგწონს. ძალიან კი და მეც უკვე ამბავი მომეწონა და რაც არ უნდა ყოფილიყო, გავიქეთ შეხვედრაზე სიხარულით, იმიტომ რომ მოტრფიალე ვარ ხელოვნების და თან ბათუმი მიყვარს ძალიან და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ბევრი ასეთი კერა შეიქმნას ბათუმში, სადაც ბათუმელებს შეგვეძლება და ხელოვანებთან ურთიერთობა, ბევრი ადგილი გაჩნდება ისეთი, სადაც ხო გვექნება შეხება ხელოვანებთან და მოკლედ თავდაპირველად გაკეთდა ერთი დარბაზი და იმდენად კარგად გამოგვივიდა ეს ყველაფერი, რომ აშკარად ამ დარბაზმა მოითხოვა მეორე დარბაზიც და აღარ გავიხსენით, ცოტა ადრე გეგმავდით გახსნას, დაველოდეთ შემდეგი დარბაზის გახსნას და მოკლედ დადგა ეს დღე და 24 სექტემბერს. ესე იგი უფრო ეფექტურად და პოპეზურად იხსნებით, ვიდრე იყო ჩაფიქრებული. უკვე გაქვს ხატია გამოცდილება საგამოფენო სივრცის კურატორობის. მოდი აი წინა გამოცდილებაც გაიხსენე. რა იყო ის დაბრკოლებები, სირთულები, რაც როგორც კურატორს ხვდებოდა, ხო? აი ძალიან რთულია, აი მაპატიებს ხა უნდა ვისაუბროთ ღიად. ხო, აი ძალიან რთულია ადამიანს დაუმტკიცო, რომ არ უნდა იყიდოს ვაზა და იყიდოს ნახატი.
ხო, აი და სულ ამის მტკიცებაში ვარ, რომ მოდი იქნებ და რაღაცა ნელ-ნელა არის ეს ფუფუნება საინტერესოა, ნახატის ყიდვა, ნამუშევრების ყიდვა დღევანდელ დღეს. საინტერესოა თქვენი მოსაზრება იქიდან გამომდინარე, რომ არაერთი გამორჩეული და სახელოვანი ფერწერები გვყავს. ერთ-ერთი სტუმარი დღეს ბატონი ოლეგ ტიმჩენკოა. მე ხვდა ბედნიერება წილად მისი ნამუშევარი კონდეს სახლში. რა მნიშვნელობა აქვს მსგავსი საგამოფენო ლოკაციების არსებობას თანამედროვე ხელოვნებისთვის, არტისტებისთვის, მოგვიყევით ამის შესახებ. მე მგონი აუცილებელია უბრალოდ, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი იქნება უკეთესი, იმიტომ რომ შედარების ისა გაქვს საშუალება არის სხვადასხვა ტიპის გალერეები, ამიტომ ყველა გალერეას თავისი სახე აქვს და ნებისმიერი გალერეა ზოგჯერ ფენს სხვადასხვა არტისტებს, ხო, მხატვრებს, სხვადასხვა სტილის ხელოვნებას, ისე ვთქვა და ეგ არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ერთ გალერეაში ყველა ხო ვერ ჩაეტავა და მე მასშტაბსაც აქვს, რომ დიდი გალერეა არსებობს, პატარა გალერეა. იმას უკვე სხვა რაღაცა ჭირდება, სხვანაირი ექსპოზიცია, სხვა გამოფენა და რაც მეტი უკეთესია და რა თქმა უნდა, მე ძალიან დიდი მნიშვნელობა კიდე არის აი ეს კომუნიკაცია. ხალხი, ეგ არის კულტურის განვითარება, ეს ჩვეულებრივი რამეა და ეგ მე მგონი ყველა ქვეყანას ჭირდება. ეპოქაზე მინდა გითხოთ ბატონო ოლეგ, რამდენად საინტერესოა მისათვის, რომ დღეს ადამიანმა თავისი შთაბეჭდილებები გადაიტანოს ტილოზე. რამდენად საინტერესო ეპოქაში ვცხოვრობთ, ხელოვანის მიერ დანახული სამყარო როგორია დღევანდელი? ეპოქას რო შევეხოთ, შორს ავალთ, იმიტომ რომ ყველა ეპოქა საინტერესოა, რა თქმა უნდა და ყველა ისეთ რაღაცა გაკეთდა სხვადასხვა. ეს ძალიან კარგია, როგორც ის არის, რა ვიცი, როგორ გითხრათ, მაგალითად მისტირის ყველა ეპოქას აქვს თავისი განსაკუთრებული არტისტები და მხატვრები და ხელოვნები. არა მარტო იმაში, ფერწერაში და ხატვაში, ხო? ესე ვთქვათ, ვიზუალურ ხელოვნებაში. ეს ხელოვნება ხო ძალიან დიდია და ყველა ეპოქა არის განსაკუთრებული და საინტერესო და ჩვენ ეპოქაც მე მგონი ნაკლები არ არის. უბრალოდ განსხვავებულია. კი ბატონო. აკაკი, როგორ ირჩევა ხოლმე ნამუშევრები ექსპოზიციისთვის? იმიტომ რომ ვიცი რომ მხატვრებს თითოეული თქვენი ნახატიშვილივით გიყვართ, ყველაში ხედავთ განსაკუთრებულობას და აი ეს რაღაცა უნდა არჩიოთ, შეარჩიოთ ის, რაც კონკრეტულად ამ გამოფენაზე უნდა გაიტანოთ. ეს კურატორთან ერთად ეს დიალოგში ყალიბდებით თუ ინდივიდუალურად წყვეტთ ეს პროცესი მოგვიყევით? მოგესალმებით. ეს გალერეა როცა იხსნებოდა თავდაპირველად, როცა იყო ეს ამის ნიშანი, ხატიამ დამიკავშირდა და მითხრა, რომ ესეთი რაღაცა ხდება ძალიან საინტერესო ჩვენს ქალაქშიო და იხსნება გალერეა ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ამას დიდი მნიშვნელობა აქვს ხატრებისთვის და ზოგადად ჩვენი ქალაქისთვის, რაც მეტი გამოფენები იქნება, რაც მეტი გალერეები იქნება, ეს არის განვითარების კულტურული ცნობიერება ხმავდება, კი ბატონო. უბრალოდ ახალი ნამუშევრები დამიგროვდა ძალიან ბევრი. ხო და ხატიას უთხარი რომ მოდი დიდი ნამუშევრებიც არის და გამოფინოთ თქო და გადაუგზავნე თავის დაწოცხლში და იმის მიხედვით ძალიან დაამთავრდა რომ ძალიან კარგებია და გამოფინოთ ესე. კონცეფციაზე მოგვიყევი, მოდი აი რა ერთიანებს ამ ყველა ნამუშევარს. ირეკლება თუ არა აკაკი ჯაშის ავტობიოგრაფია ამ ყველაფერში თუ რაღაცა სოციალური ნიადაგის არეკლა ხდება და ესე გლობალურად ხდება არეკლა რა ხდება სამყაროში. მოგვიყევი აი რაზე აკეთებ ხოლმე აქცენტს? თავისთავად ირეკლება. ზოგადად მე მიმაჩნია რომ ხატვარი შიგნიდან რასაც ხედავს იმას რომ გადმოცემს სასურათის სიბრწყელში, ეს არის შემოქმედება მისთვის და ეს დამთვალიერო და ნახველმა და შემფასებლებმა უნდა გაიაზროს რომ ეს ფორმა, რასაც ქვია შემოქმედება, ეს შინაგანად უნდა მოდიოდეს და ჩემ ნამუშევრებში მე სერიებად მაქვს ხოლმე რაღაცა და ძირითადად მე მასალის მნიშვნელობას უფრო ვანიჭებ, რაღაცა მასალის ფორმა იყავს ჩემს შემოქმედების ინტერესს რომ გამოვსახო ის გარემოება, რაც არსებობს. ძირითადად
დრამატურგიას უფრო ხო, აი ეხლა ეს წიგნი მახსოვდება დორიან გრეი, როცა დახატა მხატვარმა მისი პორტრეტი და რაღაც მომენტში ცოტა შიში და შფოთი აქვს, ფიქრობს გამოფინოს თუ არა, იმიტომ რომ ეხლა ის რო გამოფინო, ჩემს ფიქრებს და შინაგან სამყაროს ამოიკითხავს სამყარო და ეს მაყურებელიო და არ ვიცი ამისთვის თუ არ მზადო. მაინც ყველა მგონი იმას ხედავს, რისი დანახვაც უნდა. კი, აი ბატონო ოლეგ, თუ ქონიათ ეგეთი განცდა, რომ აი დახატეთ ის, რაც თქვენთვის არის ძალიან საკრალური, ძალიან ძვირფასი, ძალიან პირადი და აი როგორ აღიქვამს ამას საზოგადოება, ამაზე გიფიქრიათ თუ არა, აი რაღაცა ეჭვნარევი შეხედულება თუ გქონია. ფიქრია რა თქმა უნდა. პირველად რომ მქონდა გამოფენები, ცოტა შეშიც მქონდა ნერვიულად ძალიან რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შენ სახელოსნოში მარტო ხარ და მოგწონს ეგ არ ნიშნავს იმას რომ აი რო გაგაკ უკვე მაყურებელი როგორ შეხედავს, როგორ მიიღებს, ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესოა. მაგრამ ეგ არ ნიშნავს რომ აი უნდა ისე გააკეთო რაღაცა და ისე შექმნა რომ სხვას მოეწონოს. ეგ გამორიცხულია. შენ თვითონ და მოგწონდეს პირველ რიგში და სხვისი აზრი ნაკლებად უნდა გაინტერესებდეს მაგ შემთხვევაში, მაგრამ საერთო ჯამში რომ გამოგა გამოფენას, რატო გამოგა? ხალხისთვის იხატება პრინციპში ყველაფერი. შენ გინდა რომ ანახო ვიღაცამ რომ ნახოს, ხო, მე რომ ხატო და ჩავიკეტო და არ მანახო ჩემი სურათები, ეს ხო არ ნორმალური იქნება. ამიტომ ეს და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაყურებელს, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ის მონაწილეა. იგივე აი ვიღაცას მოწონს არ მოწონს ერთები, რაღაცას ესმის არ ესმის, რას ნიშნავს ეს? მე დღემდე აი ძალიან ისეთი საიდუმლო, ის თუ მონაწილეა, ძალიან ბევრი ვერ ხატავს. არ შეუძლია, მაგრამ ისე გრძნობს და უყვარს ხელოვნება და არანაკლებია ვიდრე ვინც შექმნა, ხო? ვინც ქმნის ზოგჯერ შეიძლება არ იყოს ისეთი დაუშვათ შეგვნიშნო რაღაცა ვერ გააკეთოს და ის ვისაც ესმის ხელოვნება, ჩემთვის იგივენაირად ხელოვანია. უბრალოდ ვერ ხატავს და ვერ უკრავს სიტყვას და ლექსებს ვერ წერს, მაგრამ ხო იღებს ამას. აი ეს მიღება. ბოდიში გიო გაწყვეტინებ, იმიტომ რომ აი ეს პრობლემა როგორ შეიძლება აღმოიფხვრას, როგორ უნდა გაიზარდოს კარგი მაყურებელი, ხო? გარდა იმისა, რომ უნდა არსებობდეს ბევრი საგამოფენო სივრცე, სადაც თვალხილული იქნება შემოქმედება და ეს აამაღლებს ცნობიერებას. კიდევ აი განათლების სისტემასთანაც პრობლემა გვაქვს, მე მგონი. აი ხელოვნება რამდენად კარგად ისწავლება სკოლებში. აკაკი ხალხალთაობასთან უშუალო შეხება გაქვს უნივერსიტეტიდან და როცა აბარებენ ისინი 18 წლის ასაკში, რამდენად აქვთ ინფორმაცია მსოფლიო ხელოვნების შესახებ, ან თუნდაც ქართული ხელოვნების შესახებ და ხედავთ თუ არა ამ პრობლემას, რომ არის თითქოს დეფიციტი ამ ცოდნის. ზოგადად დეფიციტი ცოდნის თავიდანვე ყოველთვის არის. შემდეგ იზრდება, უბრალოდ პედაგოგები როგორც მიუძღებიან, ლექტორები როგორც მიუძღებიან, როგორ გაზდიან და როდესაც ქალაქში რაღაცა ხდება, ეს უკვე მნიშვნელოვანია და ამით იზრდება, იმიტომ რომ აჩვენებ შენს მოსწავლეებს, რომ აი წადით ნახეთ საინტერესო გამოფენა, საინტერესო მხატვარია ჩამოსული, გაიცანით მისი შემოქმედება და ზოგადად კინოს მიმართებაშიც ეგრეა, თეატრის მიმართებაშიც ეგრეა და მე ვფიქრობ, რომ რაც მეტია და კონკურენცია, როდესაც არის გალერეების მიმართებაში, კონკურსები, როდესაც არის და კონკურსები ჩატარდა რაღაცა ამდენივე დღის უკან და თითქმის არ ყოფილა მხატვრული შეფასებები, ნაკლებად, იმიტომ რომ მხატვრის კონკურსი უნდა შეფასდეს მხატვრის ნამუშევრების მიმართებაში რა. ხო და ეგ მომენტი ყოველთვის არის რაღაცა ამავალი და აღმავალი რა და ყოველთვის მნიშვნელოვანია, რომ შემოქმედებითი მეტი განვითარება იყოს. ეს განვითარება რას ნიშნავს? საინტერესო მხატვრები მოიწვიო, გამოფენები საინტერესო გააკეთო, საინტერესო სპექტაკლები, კარგი ეს ყველაფერი კიდევ დაფინანსებასთანაც მიდის თავისთავად. დიდი სიამოვნებით მინდა გამოფინო თბილისში, მაგრამ უბრალოდ ეს ხარდაჭერა რო არ არის, ამიტომ ამ შემთხვევაში ვისი ხარდაჭერა გჭირდება თუ შოოთ? იმიტომ რომ გალერეები ყველა არის კერძო გალერეები და გადასახადი ძალიან მაღალია. და ალბათ რეკომენდაციებიც, იქ რაღაცამ რეკომენდაციები უნდა გაგიწიოთ. ეგ რეკომენდაციებიც თავისთავად, მაგრამ რეკომენდაციები და თანამედროვე მენეჯერები არანაკლებ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი მაგალითად როგორც ვიცი, ბატონი ოლეგის ნამუშევარი კრისტის აუქციონზეც მოხდა, ხო? საერთაშორისო აუქციონებზეც იყიდება თქვენი ნამუშევრები, როგორც ვიცი, ხო? იყო შემთხვევა ამის, სოთბის, კრისტის თუ არ ვწდები. დიახ. შესაბამისად, ამას ყველაფერს აკეთებს თანამედროვე მენეჯერები, იმიტომ რომ მან ფერწერები ისეთი ადამიანები არიან, ცითად
მუშაობენ თავიანთ თავში არა აქვთ დრო იმისათვის რომ თქვა აქტიური ცხოვრების წესით იცხოვრონ და თან თავიანთ თავზე ერიდებოდ ხოლმე ლაპარაკი. ამიტომ მენეჯერებს აქვს დიდი მნიშვნელობა და სივრცეებს, სადაც ეს ადამიანები თავიანთ ნამუშევრებს გამოხმენენ, ხო? აი ამ სივრცის მნიშვნელობაზე რომ ვისაუბროთ და მიუბრუნდეთ იგივე განათლებასთან მივდივართ საბოლოო ჯამში, ხო? თანამედროვე სივრცეში ბავშვები და ადამიანები, მშობლები, ვიზიტორები რამდენად მნიშვნელოვანია ამ სივრცესთან კომუნიკაცია კონდეს თქვა ადგილობრივ მოსახლეობას იგივე ტურისტებისგან. ძალიან დიდი. სალონური საღამოები იგეგმებოდეს თქვა. ჩვენთან დაგეგმილია, აი მაგალითად ჩვენ ახლა გეგმაში გვაქვს რომ იმის გარდა რომ გამოფენები გვექნება, აუცილებლად გვექნება შეხვედრები მხატვრებთან. უნდა იცნობდეს თავისი მოსახლეობა უნდა იცნობდეს მხატვრებს. მე მაგალითად ძალიან ბედნიერი ვარ. ჩემ ცხოვრებას ძალიან ალამაზებენ ჩვენი ბათუმელი მხატვრები, როგორც 90-იანები გამილამაზა ბატონმა ოლეგმა, ჩემთვის მთელი ბავშვობა, როცა არაფერი არ ხდებოდა, ვუთხარი კიდეც, აი გაზეთზე ოლეგ ტიმჩენკოს წავიკითხავდი და მეგონა რომ უკვე ყველაფერი ვნახე. ოღონდ მართლა და იმის მერე ჩემი ფანტაზია იყო და მაინც იცით რა არის, გალერეები მუზეუმები, გალერეები ქმნის თამასას, რასაც მიაწოდებდი, კი, მოსახლეობის, ხო? ხარისხიან მხატვრებს მიაწოდებ, მიხვდებიან, ანუ თვალი შეგეცევა ხარისხზე და ესეა რა. დამთვალებელს ვერ და მე ხედავ დიფერენციას. ხო, მე შენ ზრდი მოსახლეობას და შემდეგ ვეღარ მოატყუებ, რა თქმა უნდა. აი დაკარგული ნიჭი ხო ეს ესეთი ყოველთვის ვდებს ხოლმე ქართველებს რა ყველა სფეროში რომ თითქოს ნიჭიერები ვართ მაგრამ რატომღაც არ მაცემ. დროთა განმავლობაში ეს პრობლემა ნელ-ნელა გვარდება ხო ამის ნათელი მაგალითია ეს თაობა რომელიც მოდის რომელმაც ნიჭი შეერწყა ეს ნიჭი პროფესიონალისთან. ამის ნათელი მაგალითია ჩვენი სპორტსმენები, ხო? მათი წარმატება ბოლო პერიოდში. აი მხატვრობაში როგორ ხდება საინტერესოა? მე გეტყვით. თქვენ როგორ თვით, როგორი თაობა მოდის? არა, ნიჭზე ლაპარაკი, ხო? ნიჭზე და შრომის მოყოლებაზე მხატვრობაში. ეგ რა თქმა უნდა პარალელურად უნდა იყოს. არ შეიძლება უნიჭომ რომ დაუშვოთ, უნიჭო თუ ხარაც კიდე გააკეთე, ხო, მაინც უნიჭო დარჩები. თუ ნიჭი გაქვს, იმას ძალიან დიდი შრომა უნდა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი, იმიტომ რომ ნიჭი შეიძლება ჩამარხო ისე რომ არაფერი არ გამოვა. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. რა პრობლემები აწუხებთ დღეს თანამედროვე მხატვრებს თქვენი შეფასებით? მე მგონი როგორც ადრე არაფერი ის ნუ ეხლა არის სხვადასხვანაირი ხელოვნება, არის პოლიტიკური ხელოვნება, ხო? არის დაუშვათ უფრო სოციუმში, აი რუსაგედენ პერფორმანსს აქციებს, მაგრამ არის სხვადასხვანაირი მიდგომა. მე პირადად მე უფრო მაინტერესებს ეს გლობალური პრობლემები, რაღაც აი ყველა ადამიანს რო ეხება მსოფლიოში, მარტო საქართველოში კი არა სადღაც. მე არ მიყვარს გაყოფა, აი კონკრეტულ დაუშვათ მოვლენაზე პასუხი. მე ეგ არის ჟურნალისტიკა უფრო ალბათ და ბელეტრისტიკა და ამ შემდეგ და მხატვრობას და ხელოვნებას მგონი კიდე სხვა მიზანი აქვს უფრო ღრმა და უფრო დიდი. ბატონო ოლეგ ესეთი რამ ახსენეთ ახლა თქვენ რომ ნიჭი არის ფუნდამენტი და ნიჭო თუ ხარ არ უნდა ხატო, მაგრამ რაღაც ისეთ რეალობაში ვცხოვრობთ რომ ხატავენ ნიჭო ადამიანები იქნება კიტჩი, რომელიც რაღაც მომენტში კიტჩია და რაღაც მომენტში ხელოვნების ნიმუშია და გვაიცულებენ რომ ვუყურებთ ბანანს გამოფენილს და ამაში ვეძებოთ რაღაცა შინაარსი და კონცეფცია. საერთოდ რა ხდება მოგვიყევით ამის შესახებაც, იმიტომ რომ იმდენად დიდია სპექტრი აი ამ ხელოვნების და ყველაფერს უკვე ხელოვნება ქვია და ყველას ხელოვანი ქვია და იქ ვიბნევით უკვე მაყურებლები და როგორ განსაზღვროთ. აი სამწუხაროა, მაგრამ ეს არ ვიცი რა მოიტანა ალბათ დრო თუ არ ვიცი. თემსოფლიოს პრობლემაა, მარტო საქართველოში არ არის, იმიტომ რომ აი გაუფასეულობა გახდა ფასეულობების, როგორ გითხრა, აი ყველა არის იკვიფება ერთნაირი გახდა, ძალიან ბევრი რაღაცა გავს ერთმანეთს. ტექნოლოგიები შემოვიდა ისეთი კარგი პრინციპში, ცუდი კი არ არის ყველაფერი, მაგრამ ყველას ხელმისაწვდომია, ყველას შეუძლია გააკეთოს რაღაცა და სურვილი ბევრს აქვს, რა თქმა უნდა და კრიტერიუმები იშლება მაგიტომ. რთულია, ამიტომ გჭირდება ხელოვნებამცოდნეები, კურატორები, გალერისტები, ვინც
გააკეთებს ამას კლასიფიკაციას და განსხვავებას, რომ ეს არის არტი სიტყვაზე, ეს არ არის და ყველაფერს უნდა თორე ხალხისთვის გაუგებარი აბსოლუტურად. მე ხო შეიძლება ვინც მხატვარი ან ვინც არტში მუშაობს უკვე წლები რაღაცა ის ანსხვავებს რა თქმა უნდა. მე ეგრევე მიხვდები დაუშვათ რა არის დაუშვათ. აი როგორ ხვდებით ეს კრიტერიუმებიც გითხარით? ეს რთულია უკვე. აი თითქოს როგორ მივხვდეთ იქ ტექნიკას უნდა დავაკვირდეთ, ფერთა შეხამ, რით ვიხელმძღვანელოთ იმისთვის, რომ გავარჩიოთ ჭეშმარიტი ხელოვნება თუ იქ ემოციით მივხვდებით ჩვენ ყველაფერს? ეგ აუცილებელია, ემოცია თუ არ მოდის, თუ არ გეხება, მარტო აზრი და კონცეფცია არ არის საკმარისი, მაგრამ სარიელი ემოციას გააჩინა ესე იგი ეგ ერთად უნდა იყოს ყოველთვის, იმიტომ რომ იდეა რა თქმა უნდა მთავარია ყოველთვის, მაგრამ ამ იდეას ხო უნდა განხორციელება და ზოგი დაუშვათ მე არ მიყვარს ნამუშევრები, როცა ახსნა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე თვითონ ნამუშევარი. შეიძლება ახსნა იყოს იმხელა და ფილოსოფია და მოგნუსხოს და ეს მუშაობს მე საზოგადოებაზე. ფილოსოფია და ნამუშევარს უყურებ არაფერი არ არის. ამიტომ ეს სინთეზი თუ არის ზუსტად, მაშინ კარგია და თუ არა, მაშინ მე მგონი ვიზუალური ხელოვნება, იმიტომ არის ვიზუალური, რომ ვიზუალმა უნდა იმოქმედოს პირველ რიგში და მე უნდა დაფიქრდე რა დევშიგნით, რა იმის ღრმა რა დევსტორი. მე მოგიყვებით რაღაცას და არაფერს არ განახერხებ, მაშინ დამიჯერეთ. ხელოვნური ინტელექტზე რა სიტყვით, მაშინ მოდი, აბა აკაკი. შეიძლება ეს იყოს ერთგვარი დამხმარე ინსტრუმენტი მხატვრისთვის თუ ის ჩაანაცვლებს მხატვრებს, ან როგორ ხედავთ ამ მომავალს? ნუ ჩაანაცვლა არ მგონია რომ მოხდეს. ნუ თუ ჩაანაცვლა ძალიან ცუდია, მაგრამ დახმარების საშუალება შეიძლება გამოიყენო, რატომაც არის. უნდა გამოიყენო, აი რაც შემოვიდა ახალი ხო ტექნოლოგიები. ჩვენ თუ გამოიყენეთ ძალიან კარგია. ის თუ გამოგიყენა, რა თქმა უნდა ძალიან ცუდია. ხო, ამ ბალანსი როგორც მასალა ხო, ეს შეიძლება გამოიყენოთ, რომ სულს ხელოვნური ინტელექტი ვერ მოგცემს. შემოქმედება სულიერი მდგომარეობაც არის, ხო, რაღაცა რომ იგრძნო ნამუშევრიდან, რომ მოდიოდეს ეს უნდა იგრძნო და ამ გრძნობას ხელოვნური ინტელექტი ვერ მოგცემს. როგორც მასალად, როგორც ფორმად, შეიძლება ტექნიკურად გამოიყენო ნებისმიერ რაღაცაში. ხატი მოგვიყევს საომალო გეგმებზეც. იქნება თუ არა ინსტალაციებიც გამოფენილი და ასევე ძალიან ნიშანდობლივი საკითხია. ახალგაზრდა ჯერ კიდევ უცნობ მხატვრებს რამდენად ექნებათ საშუალება წარმოაჩინონ თავისი ნამუშევრები. იმიტომ რომ ასეთი აღმოსაზრება არსებობს, რომ მაინც და მაინც რაღაც მოსილი რაღაც გარკვეული გზა უნდა კონდეს გავლილი მხატვარს იმისთვის, რომ გამოიფინოს და ხო, ახალგაზრდაც ხო შეიძლება არანაკლებ. ზოგადად ასეთი არა აქვს ამ სფეროს. როგორ არა, ჩვენთან აუცილებელი, ჩვენთვის აუცილებელია კონდეს სურვილი ჩვენთან თანამშრომლობის და რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა იყოს სულით ხელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ვახსენე, ჩვენი მიზანია გავზარდოთ თამასა მოსახლეობის თანამშრომლობთ, ეხლა ჩვენთან ვინც იქნება გამოფენილი იმ არტისტების გარდა, ძალიან ბევრი მხატვარია, რომელიც ეტაპობრივად გამოიფინება ჩვენთან. ჩატარდება ლექციები, ჩვენ კლუბი გვექნება, ჩვენი, ანუ შემეცნებითი საღამოებიც კი და ხო, რა თქმა უნდა, მხატვრთან შეხვედრები ვახსენე, ბევრი რაღაცა ხატვასაც ვასწავლით. აი, რა მოთხოვნაც იქნება მოსახლეობას, ხელოვნებასთან, რა პრეტენზიაც ექნება, ყველა პრეტენზიას დავაკმაყოფილებთ, იმიტომ რომ როგორც ბატონმა ზურამ პირველ შეხვედრაზე მითხრა, რომ ანუ მას ძალიან დიდი სურვილი აქვს მხარი დაუჭიროს ადგილობრივ ხელოვანებს და ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ამ სივრცის გახსნაც უკვე იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მათ გვერდით ვარ და რა თქმა უნდა ყველაფერი იქნება კარგი. გადამაიმედებელია ეს პროგნოზი. ლოკაცია გითხარით კიდევ ერთხელ, როდის შეიძლება დამთვალიერებელს ბატონი ოლეგ ტიმჩენკოს ნამუშევრების ნახვა? აკაკის ნამუშევრები. ბატონი ოლეგ ტიმჩენკოს ნამუშევრები იქნება ერთ დარბაზში წარმოდგენილი და უნდა აღნიშნო, რომ აჭარაში პირველად აქვს ბატონ ოლეგს პერსონალური გამოფენა და ძალიან მიხარია, რომ კი ამ ყველა ნამდვილად. დიახ და მეორე დარბაზში, რომელსაც მასპინძელ დარბაზს ვეძახი მე შინაურულად, იქ იქნება ჩვენი ადგილობრივი მხატვრები, მასპინძლები, რა თქმა უნდა, უმასპინძლებელ ბატონ ოლეგს. და ნუსხა გრძელია საკმაოდ ამ მხატვრების, ხო? ნუ ჯერჯერობით ზოგადად ჩვენი თანამშრომელი მხატვრების ძალიან გრძელია, მაგრამ ჯერჯერობით პირველ ეტაპზე აკაკი ჯაში, ლუკა ბესელია, ირინა ტორონჯაძე, გიორგი ბოლქვაძე და ბექა ბოლქვაძე. მართლა? კი. ოღონდ დიდი სიამოვნება გველის წინ.
ძალიან დიდი მადლობა რომ ეყავით ჩვენთან ერთად. მარჯანიშვილის 10 ხელოვნების მუზეუმის უკანა შესასვლელი. რომელ საათზე გაიღება კარები? 18 საათსა და 00 წუთზე. დიდი მადლობა. და ერთი თვის განმავლობაში იქნება ეს ექსპოზიცია წარმოდგენილი. გელოდებით ყველას. მომდივართ ყველა. წარმატების გისურვებთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. გადაცემის ამ ნაწილში წიგნის პრეზენტაცია გვექნება. ავტორი 15 წლის განმავლობაში მუშაობდა ამ ტექსტზე, ატარებდა კვლევას კულტურული ფენომენის და ამ კულტურულ ფენომენს ჰქვია და წიგნსაც ასეთივე სახელწოდება აქვს. თურქეთში, ირანსა და აზერბაიჯანში მცხოვრები აფხაზებისა და ქართველების მუსიკალურ-ქორეოგრაფიული ფოლკლორი. რა საინტერესოა რა, საერთოდ აფხაზები და ქართველები ესე დათი რო არის გამოყოფილი, როგორი მტკივნეულია ხომ აფხაზი და საქართველოა და მოკლედ. კი, მივიდეთ ამ მოცემულობამდე ძალიან მალე. საინტერესოა, ბუნებრივია ეს 15 წელიც უნდა შევაჯამოთ კვლევის და ანალიზის და შემდგომ უკვე ვისაუბროთ შედეგზე. გიორგი კრავეიშვილი, მწერალი, ხელოვნებათმცოდნე შემოგვეცდება. მოგბრძანდით ბატონო გიორგი, მოგბრძანდით. დავბრძანდით. ყოველთვის აქტუალურია და გულთან მიგვაქვს ხოლმე ჩვენებურების ყოფა საზღვარგარეთ, განსაკუთრებულად ირანში, თურქეთსა და აზერბაიჯანში. თქვენ მოახერხეთ ამ ყველაფრის ერთ კრებულად თავმოყრა და მოდით ვისაუბროთ ამ თემებზე. როგორ დაიბადა იდეა? მოდით დავბრუნდეთ 15 წლით უკან ხომ? როგორ დაიბადა იდეა? რატომ კონკრეტულად ეს საკითხი და 15 წლის შეჯამება არ გვეყოფა ჩვენი ქრონომეტრაჟი გადაცემის, მაგრამ აი მთავარი დეტალები აი ამ კვლევაძიების გაგვიზიარეთ. მოგესალმებით. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია აჭარის ტელევიზიაში ჩემი მოსვლა, იმიტომ რომ ამ ტელევიზიასთან მე ძალიან ბევრი თბილი საქმიანი და მეგობრული მოგონება მაკავშირებს. მე გახლავართ ეთნომუსიკოლოგი, ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი, დისერტაცია დაცული ფოლკლორისტი. 15 წლის წინ მე ვამთავრებდი თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში ბაკალავრიატს. ხალხური მუსიკის კვლევის განხრით და ვფიქრობდი, რომ აი რა თემა ავიღო ისეთი, რაზეც მე ვიტყვი ჩემს სათქმელს. და მე ვინაიდან მუსიკასთან ერთად ძალიან მიყვარდა საქართველოს ისტორია, ვფიქრობ ამან განაპირობა, რომ პირველად ავიღე ლაზეთის თემა. ჩავატარე პირველი ექსპედიციები უკვე 2011 წელს სარფში და აქ მოპოვებული და ნაწილობრივ საარქივო მასალაზეც დავიცავი ჩემი საბაკალავრო ნაშრომი, მაგრამ ამას მერე უკვე მოყვა ექსპედიციები ჰერეთში, გაღმალაზეთში, შავშეთში, ტაოში, კლარჯეთში, ფერეიდანში, სამაგისტრო ნაშრომი დავიცავი, სადოქტორო ნაშრომი დავიცავი, პირველი მონოგრაფია გამოვაქვეყნე 5 წლის წინ, ახლა უკვე მეორე მონოგრაფია გამოვაქვეყნე. და ფაქტობრივად ეს არის ეს 15 წელი, ხომ და ბოლოს გაიციანეთ. ჩემი ძალიან კარგი მეგობარი გიადია სამიძესთან მოგზაურობა ფოლკლორის მოგზაურობა ფოლკლორში ფარგლებში, ამ გადაცემათა ციკლის ფარგლებში მოვამზადეთ ფილმები ლაზეთი და იმერხევი. მერე ჩემი საკუთარი ფილმი ჩვენი სოსოს ტურუას კონსულტანტობით 2021 წელს მოვამზადე. ახლა ჩვენ უყურებთ ახლა ფერეიდანში. ეს არის ძალიან კარგი ქართული, ნამდვილად ქართული საცეკვაო და სასიმღერო ნიმუში, ასრულებს სეიფოლა იოსელიანის, დიდი ფერეიდნელი ქართველის რძალი. ამ ცეკვას და სეიფოლა იოსელიანი იყო ის, ვინც 1920 წლებში ჩამოვიდა თბილისში. გაეცნო ქართულ კულტურას, დაახლოებით 1 წელი ცხოვრობდა და მე ფერეიდაში მან უკვე პირველად მას სცადა ქართული სკოლის გახსნა. ღმერთო, რა საინტერესოა. გაიხსნა ეს სკოლა. რამდენიმე თვე იყო. ორი ვერსია არის, რომ ჯერ ან ქართული სკოლა უნდა გახსნილიყო, მერე ან ქართული ენის გაკვეთილები უნდა ყოფილიყო, მაგრამ სამწუხაროდ ნუ ახლა ის ირანი მაშინ, რა თქმა უნდა, ეს ისლამური რეჟიმი არ იყო, მაგრამ
ну მაინც ირანის მოცემულობაში ძალიან ძნელი იყო ქართული ენის გაკვეთილების ჩატარება, მithumetes რომ წერა-კითხვის მცოდნე მასწავლებელი მაშინ საერთოდ არ იყო. ახლა არის მადლობა ღმერთს, არაერთი. ანუ როცა იკვლევთ მასალას, იქ ბუნებრივია ისტორიულ ფონსაც ითვალისწინებთ, ხო? რა პერიოდია, რომელი ქვეყანა ჰეგემონობს, რა გავლენა აქვს მას ჩვენზე, ქართველებზე, რა გავლენა იქონიეს აი ამ ქვეყნებმა ქართული ფოლკლორის ფორმირებაზე. რა მივივიწყეთ, რა შევინარჩუნეთ აი ამ პროცესების შესახებ. აი პატარა ისტორიული ექსკურსიც რომ გავაკეთოთ თქვენთან ერთად. უპირველეს ყოვლისა მრავალხმიანი ნიმუშები არ არის. არსად გარდა მაჭახელასა და გარდა ინეგოლში, მაგრამ ინეგოლის მაჭახლელი მუჰაჯირები არიან და იგივე მაჭახლურ ფოლკლორზეა საუბარი. მაჭახელას გარდა არსად ისტორიული საქართველოში და არც ბერეიდანში არ არის ორხმიანი სიმღერების კი შემორჩენილი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ქართული ფოლკლორი არ არსებობს. ერთხმიან სიმღერებშიც ძალიან კარგად ჟღერს ქართული მელოდიკა. აი საკრავები, რა გითხრა, ძირითადად ლაზეთში არის გუდასტვირი შემორჩენილი ერთადერთი ქართული საკრავი, მეტი არაფერი. ეხლა იყო თურქეთის აფხაზების ვიდეო გასული და ეხლა ჰერელების ვიდეო არის. დიახ. იცით გიორგი, კვლევის პერიოდში თქვენ შეხვდებოდით არაერთ საინტერესო ადამიანს. მოგვიყევით ამ ადამიანებზე. ნუ როგორ მოახერხეს შენარჩუნება ამ ჩვენი ადათის, ფოლკლორის და გადასცეს შთამომავლობას. დარწმუნებული ვარ, არაერთი საინტერესო ადამიანი ნახეთ ძიების და კვლევის პროცესში. აი ეს დეტალები გვაინტერესებს ყველაზე მეტად. ახლა გამიჭირდება იმდენი მათგანია, ჩამოთვლაც კი გამიჭირდება ამ მოკლე ქრონომეტრაჟში, მაგრამ აი ფერეიდნიდან გამოვყოთ მაგალითად შაჰრამ მონიკაძეს და ამირან გუგუნაშვილს, რომლებიც შესაშურ დახმარებას გვიწევდნენ ხალხური სიმღერების ჩაწერისას, სოფელ სიარუნისას, აი ლაზური გუდასტვირია ეს. და აი ზუსტად მივყავდით აი ესეთ საჭირო მოხუცხავთ, რომელსაც სიმღერა შეეძლოთ და ცეკვა შეეძლოთ. ქართველებთან. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. საოცარი. ახალ თაობაზე რა სიტყვით? ახალი თაობა ფერეიდანში აი ისე ინარჩუნებს ქართულ ენას, რომ დღემდე 6 წლამდე ბავშვებს ну, უკვე სპარსული ენა ესმით, რა თქმა უნდა, ტელევიზიით, მაგრამ აი ლაპარაკის უკვე იწყებენ 6 წლიდან, იმიტომ ქართულად იდგამენ ენას, მაგრამ აი ჰერეთის დიდ ნაწილში უკვე ეგრე აღარ არის და ну, განსაკუთრებით თურქეთში უკვე იმდენად არის გავრცელებული თურქული ენა, რომ ახალგაზრდების 90%-მა აღარც აფხაზური იცის, აღარც ლაზური და აღარც ასე ვთქვათ გურჯული, ანუ ლაზურის გარეშე დანარჩენი ქართული. და ამიტომ არის საშური, რომ ყველგან მისვლა, ყველა ცეკვის, ყველა სიმღერის ჩაწერა, საკრავების გამოკვლევა, ამ წიგნების გამოცემა, მე ამ წიგნების თარგმნა თურქულ, ირანულ, აზერბაიჯანულ ენაზე, რომ ის მაინც შევინარჩუნოთ, რაც დღეს გვაქვს. ფერეიდანში ენა კი არ დაცული, მაგრამ კულტურა იკარგება ძალიან დიდი კატასტროფული ტემპით, იმიტომ რომ ისლამური რეჟიმი იქ ძალიან ბევრ რამეს ზღუდავს. იზღუდება სიმღერა, იზღუდება ცეკვა, იზღუდება მხიარულება განსაზღვრული პერიოდში, ძირითადად ზაფხულში, როცა მუჰარამის რეჟიმია, ეს სიმღერაც კი არ შეიძლება. დიახ. აი ნამუშევარზეც ვისაუბროთ ახლა წიგნზე, რომელსაც ფაქტობრივად ფუნდამენტური მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ეროვნული იდენტობის შენარჩუნებაზე ვსაუბრობთ, ხომ ეს ნამუშევარი არის ხიდი წარსულსა და დღევანდელობას შორის. გიორგი, სად ექნება მსურველ საშუალება შეიძინოს თქვენი წიგნი, წაიკითხოს, გაეცნოს, იქნება თუ არა თანამშრომლობა სკოლებთან იმისთვის, რომ ახალმა თაობამ წაიკითხოს თქვენი ნამუშევარი და რატომაც არა, ხო შეიძლება ეს იყოს დამხმარე სახელმძღვანელო იგივე ისტორიის პედაგოგებისთვის. პირველ რიგში ხელოვნებათმცოდნეებისთვის. დიახ, ახლა ეს პროექტი მაგალითად ბოლო წლების ექსპედიცია და ბოლო წლების ექსპედიციები დაფინანსებულია შოთა რუსთაველის სამეცნიერო ფონდის მიერ. მაგრამ რაც შეეხება ვინაიდან თვითონ ამ ფონდმა უზრუნველყო წიგნის გამოცემაც, იმის გაყიდვის უფლება არ აქვს. ეხლა აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ კი, რა თქმა უნდა, ქორეოგრაფიულ სკოლებთან, სამუსიკო სკოლებთან გვაქვს ჩვენ ურთიერთობა და ნელ-ნელა ვაპირებთ, რომ
აუცილებლად შევიტანოთ ეს წიგნები, თუმცა ძალიან შეზღუდული რაოდენობით გვაქვს გამოცემული და პრაქტიკულადაც ვითანამშრომლოთ აუცილებლად ახლა მაინც უნდა ვთქვა, რომ ჩვენი ჯგუფის წევრები იყვნენ ჯერ ქორეოლოგები, გიორგი ალიმბარაშვილი და ხათუნა დამჩიძე, რომელმაც ჩემთან ერთად მოკიდეს ხელი საქართველოს მოწყვეტილი კუთხეების ქორეოგრაფიული ფოლკლორის კვლევას და არიან ჩემი წიგნის თანაავტორები. და აუცილებლად კიდევ ჩვენი გუნდის განუყრელი წევრი კი არა მე ვიტყვი სულის ჩამდგმელი მამაჩემი თამას კრავეიშვილი, რომელიც ძალიან ბევრი კუთხით გვეხმარებოდა ექსპედიციაში, მაგრამ მთავარი იყო მისი ვიდეო და ფოტო ოპერატორობა. თუმცა მძღოლიც ის იყო, ბუღალტერიც ის იყო, ყველაფერი ის იყო, მაგრამ აგერ წიგნში და კიდე გადაცემაში, რასაც ხედავთ, მოთავსებული ფოტო და ვიდეო მასალის უდიდესი უმრავლესობა სწორედ თამას კრავეიშვილის მიერ არის გადაღებული. სკოლებზე მინდა კიდევ გავაკეთო აქცენტი, ახლა ჩვენ საუბრობდით ხელოვნებაზე, წინასწარმეტებთან და ფაქტობრივად გაგრძელებაა ხო ახლა და იმისთვის რომ გემოვნება ჩამოუყალიბდეს მაყურებელს და განასხვავოს კარგი ნახატი ცუდი ნახატისგან, ან არ ვიცი ფოლკლორული ღირებულება ქართული წარსულის ხომ, ამისთვის მნიშვნელოვანია განათლება. მე პირადად არ მახსენდება სკოლაში ეს ვითომ ხელოვნების გაკვეთილი გვიტარდებოდა ხოლმე მიუხედავად იმისა რომ გადასარევ სკოლაში ვსწავლობდი უბრალოდ მაშინ ასე იყო რომ აქცენტი არ კეთდებოდა ასეთ საგანზე. ახლა როგორია მოცემულობა და რეალობა სკოლაში რამდენად ყალიბდება ადამიანის გემოვნება ხელოვნების მიმართულებით თქვენი აზრით და რა შეიძლება მე უშუალოდ სკოლებთან შეხება ამ ეტაპზე აღარ მაქვს, მაგრამ აი ჩემი მეგობარი და ამ წიგნის თანაავტორი გიორგი ალიმბარაშვილი ახლა მუშაობს ალასანიას უნივერსიტეტში, რომელმაც უკვე პირველად მიიღო და აკრედიტაცია გაიარა ქართული ხალხური ცეკვების შემსწავლელმა სამწლიანმა საბაკალავრო პროგრამამ, სადაც ისტორიაში პირველად უკვე ისწავლება ლაზეთ შავშეთ ტაო კლარჯეთის ხალხური ცეკვები. მეორე თანაავტორი ქორეოლოგი ხათუნა დამჩიძე კინოსა და თეატრის უნივერსიტეტში მუშაობს, სადაც არის ქორეოგრაფიული ფაკულტეტი, გვყავს ქორეოგრაფი მეცნიერები და მიდის აკადემიური კვლევა და რა თქმა უნდა ამ სასწავლებელში დაინერგება ხალხური ცეკვების შესწავლა და ვფიქრობ, რომ კიდე კონსერვატორიის სასწავლო გეგმაც აუცილებლად უნდა გაფართოვდეს და საქართველოს მოწყვეტილი კუთხეების მუსიკალური ფოლკლორი საგანგებოდ უნდა ისწავლებოდეს. სხვათა შორის მე თვითონ ისე დავამთავრე კონსერვატორიის საბაკალავრო პროგრამა, რომ ლაზეთში, ტაოში, ჰერეთში, ფერეიდანში რას მღეროდნენ, მეც არ ვიცოდი, იმიტომ რომ მე ვიყავი არსებითად პირველი ეთნომუსიკოლოგი, რომელმაც 15 წლის წინ დავიწყე ამ თემის კვლევა და სოფელ გვაქვს ჩვენ ექსპედიციები ჩატარებული მოხუც და უკვე ქორეოლოგებმა, ასევე ჩემი ხელმძღვანელობით და ჩემთან ერთად დაიწყეს მოწყვეტილი კუთხეების ქორეოგრაფიული ფოლკლორის კვლევა, იმიტომ რომ იქაც იგივე სიტუაცია იყო, რაც მუსიკალურში. ეს არის სამწუხარო რეალობა და იმედია რომ გამოსწორდება. მუსიკალურში როცა სწავლობ და უმაღლეს განათლებას იღებ და ფოლკლორის შესახებ ინფორმაციას ვერ იღებ, ეს უკვე ნიშნავს რომ პრობლემაა. თვითონ კონსერვატორიაში არ ვიცოდით არაფერი. მესმის და ეს უნდა გამოსწორდეს და გამოსწორდება სწორედ იმ ადამიანების საშუალებით, რომლებიც ამ კვლევას ჩაატარებენ, ანალიზი მოხდება ჩვენი წარსულის და მადლობა ძალიან დიდი გიორგი, მგონია რომ ეროვნული მნიშვნელობის საქმეს აკეთებთ და ჩვენი მაყურებელიც დამეთანხმება ამაში. გიორგი კრავეიშვილს მასპინძლობდით, რომელმაც კვლევა ჩაატარა ქართული ფოლკლორის შესახებ და გამოსცა არჩეულებრივ ნამუშევარი. და რომელიც ხიდია დღემდე ჩვენსა და ფერეიდაში მცხოვრებ ქართველებს მცხოვრებ ქართველებს აზერბაიჯანში და წარმოიდგინეთ თქვენ იმის გამო რომ სახმელეთო საზღვარი არ არის ჩაკეტილია ბაქოში მოგვიწია ჩაფრენა ბაქოდან ვიარეთ მინივენით რომ ექსპედიცია ჩაგვეტარებინა და ირანშიც კიდე ჩვენი მანქანით რო ვეწავიდოდით ჩავფრინდით თეირანში და იქიდან 6 საათი ვიარეთ ფერეიდანში და თურქეთში ჩვეულებრივად ჩვენი მანქანით დავდიოდით და თან რაც თავარია მე ძალიან მიყვარს თვითონ თემა კი არ მიყვარს მარტო და მარტო მუსიკა და ცეკვა კი არ მიყვარს ხალხი მიყვარს და კიდე მინდა აი ჩემი მომიჯნავე დარგის წარმომადგენლებს რაც შეეხება ბათუმის ენათმეცნიერები, ეთნოლოგები, როგორ შეიძლება არ ვახსენო მამია ფაყავა, მარხა ჩოხარაძე, ნუგზან გელაძე, თურქოლოგები, ზაზა შაშიკაძე, რომლებიც თვითონ ძალიან კარგად იკვლევენ თურქეთის ქართველებს და არაჩვეულებრივ მონოგრაფიებს თავაზობენ, უბრალოდ ახლა მათ
სიმღერას დაცეკვის სპეციალისტები არ არიან და ამ თემას ნაკლებად ეხებიან, მაგრამ სამაგიეროდ ჩემთვის ისინი არიან გზამკვლევი, რომ მე უკვე ვიცი სად უნდა ჩავატარო ექსპედიცია და როგორც მათ წიგნებს მე ვიყენებ ინტენსიურად, ისე ჩემს წიგნებს იყენებენ. ზუსტად ეგ არის. ხსეულად გზის გაგრძელება. ძალიან დიდი მადლობა. რომ იყავით ჩვენი სტუმარი, მადლობა გემშვიდობებით. გრძელდება და ეხლა უნდა ვისაუბროთ ყველაზე აქტუალურ თემაზე, კაცობრიობისთვის, ეს არის მშვიდობა, ხო? კონცერტი, რომელიც მიეძღვნა მშვიდობას, გაიმართა ბათუმში 19 სექტემბერს, ამ თემაზე უფრო ვცლად ვისაუბრებთ მოწვეულ სტუმრებთან ერთად. ეთერ გორაძე, მომღერალი და თამარ ბერიძე, ქორეოგრაფი. მოგზანდით ქალბატონებო, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. აქტუალურ თემას მიეძღვნა, როგორც უკვე აღნიშნე, თქვენი პერფორმანსი, მშვიდობა, ხო? მოგვიყევით ამ ღონისძიების შესახებ, ყურადღებით მოგისმენთ. მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. 19 სექტემბერს ბათუმის მუსიკალურ ხელოვნების უნივერსიტეტში ჩატარდა საღამო, ბატონი ზაზა კილოსონიას საღამო, შემოქმედებითი საღამო, მშვიდობა მსოფლიოს. შესრულდა ძალიან ბევრი ნაწარმოები. მე შევასრულე 4 ნაწარმოები, ერთ-ერთს ერქვა მშვიდობა მსოფლიოს. ძალიან საინტერესო საღამო იყო ძალიან ბევრი მაყურებელი, მუსიკოსები იყვნენ ამათგან. მოცეკვავები ყავდა ქალბატონი თამარის ხელმძღვანელობით. ძალიან საინტერესო საღამო შედგა. ქალბატონო ეთერ, მოდით უფრო ვცვლად ვამბოთ თქვენს შესახებ ჩვენს მაყურებელს, ხო? თქვენი შემოქმედება უკეთ რომ გავიცნოთ. თუმცა საკუთარ თავს საუბარი უხერხული ამბავია და მოდით თან უნდა გაგვაცნოს თქვენი თავი. მოგვიყევით აბა და ქალბატონი ეთერის შესახებ და ვიცი რომ წლებია თქვენ თანამშრომლობთ, როგორც ქორეოგრაფი და როგორც მუსიკოსი, ბევრი კოლაბორაცია გქონიათ უკვე. დიახ, აი ქალბატონი ეთერი ძალიან დიდი ხანიც არ არის ჩვენ რაც თანამშრომლობთ, ალბათ 2 წელია, მაგრამ ისეთი ურთიერთობა შედგა ჩვენს შორის, რომ სანამ ჩამოვა სტამბულიდან მირეკავს უკვე ჩვენ სტარტზე ვართ. ანუ ძალიან კარგი ქალბატონია, რომელიც მღეროდა წლების წინ კაპელაში, რაიმე ზუსტად ხო ვამბობ ყველაფერს ქალბატონო ეთერ, კაპელაში, შემდეგ დაოჯახდა სტამბულში, გაყვა ქართველ თურქს, თურქ ქართველს თუ როგორ უნდა ვთქვა, წარმოშობით ქართველია, დიახ, გაგრძელება ფაქტობრივად ჩვენი წინა თემის, ხო? დიახ, კი ბატონო, მერე შემდგომ და ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს იმას, რომ დაუბრუნდა თავის ქვეყანას, დაუბრუნდა ტრადიციული სიმღერებით და არა მარტო და ასრულებს ამას აკადემიურ დონეზე და ძალიან უცხო და გამორჩეული სტილით. ყველასგან გამორჩეული, არ ვიცი, უსიტყვო სიმღერა, ძალიან იშვიათია, ხო, ეგეთი მიმდინარეობა, მიმართულება, იმიტომ რომ სიმღერას ასრულებს უსიტყვოდ, რომელიც წვდება გულს და ღებულობ ამას ძალიან ახლოს და ძალიან უცნაური აღმოჩენა. სიმღერა ტექსტის გარეშე, ფაქტობრივად, ანუ ემოციებს გამოხატავთ გერებით. უფრო ვცლად მოგვიყევით ან თქვენი სტილის, შესრულების სტილის შესახებ. ჩემი შესრულების სტილი, ანუ მე წლების განმავლობაში მღეროდი ქართულ სიმღერებს, უცხოურებსაც, მაგრამ აი სულ მქონდა რაღაც ვეძებდი ახალ სიახლეს და მივაგენი იმას, რაც მე მინდოდა, ანუ სიტყვების გარეშე, როგორც ჩარლი ჩაპლინი ასრულებდა თავის ყველა ფილმს სიტყვების გარეშე ულაპარაკოდ და ყველა იგებდა ისეთ რაც უნდოდა მას. ანუ ყველა იგებდა ისე როგორც მას უნდოდა. ანუ მე ვაძლევ საშუალებას ადამიანმა წარმოიდგინოს სადმე მაგალითად იყოს ტყეში ან როგორც იგრძნობს, შეიძლება სხვა რაღაცა ბევრმა სხვა რაღაცა წარმოიდგინოს, მაგალითად მშობლების მონატრება, სიყვარული, ნოსტალგია. უკვე რეაქცია როგორია აუდიტორიის, საინტერესოა. ძალიან კარგი. მონაწილეობა მივიღე კონკურსში ამ უსიტყვო სიმღერით. ჩემი 6 სიმღერა გავიდა ფინალში ამერიკის ლოს-ანჯელესის ინტერკონტინენტალის ძალიან ცნობილ პროექტში
კონკურსში გავიმარჯვე ორი სიმღერით. ერთ-ერთი გახდათ ქართული ჰოიდანანა და მეორე გახდათ Piece of the World ბატონი ზაზას მიერ შექმნილი სიმღერა მშვიდობა მსოფლიოს. ეს იყო უსიტყვო სიმღერა და აიღო კონტინენტის საუკეთესო კლასიკის ნომინაციაში პირველი ადგილი. ძალიან კონტინენტის საუკეთესო კლასიკა არაჩვეულებრივად ჟღერს. აი ამ კოლაბორაციაზე უფრო ცხად გვიანბეთ თამუნა უსიტყვო სიმღერა, რომლის კონცეფციაც აბსოლუტურად ეფუძნება ემოციებს, ამ ემოციებს გიზიარებს ქალბატონი ეთერი და შემდგომ ქორეოგრაფია იქმნება შესაბამისად. როგორია ეს პროცესი? პროცესი საინტერესოა ძალიან. იქედან გამომდინარე, რომ აი სტილი როგორც გითხარით, უსიტყვოდ, როდესაც სიტყვებია სიმღერაში, კარნახობს, გაცილებით, ხო, შეიძლება სხეულის ენაც გამოიყენოს სიტყვებთან კავშირში და აქ ეცი დიდი სივრცე გაქვს ფანტაზიისთვის, იმიტომ რომ არ ახარ შეზღუდული, თუ არ ამბობს მიყვარხარ, გულისხმობს და შეგიძლია ნებისმიერი ილეთი გააკეთო. ამიტომ ქორეოგრაფისთვის საინტერესოა იმ კუთხით, რომ სივრცეს გიტოვებს მეტი ფანტაზიისთვის, დადგმისთვის, დიახ. ჩვენი სტუდია BT-art-ი, ჩვენი სტუდიის გოგონები და ქალბატონი ეთერი როგორც გითხარით, უკვე თანამშრომლობთ და ძალიან კარგად შევეწყეთ ერთმანეთს და უსიტყვოდ უგებთ უკვე ქალბატონი ეთერს რა უნდა. ესე ქვია მიცეკვება, აი მღერის ქალბატონი ეთერი გოგონები ცეკვავენ და ფაქტიურად იმ სათქმელს, რასაც ვთქვათ, ავტორი გულისხმობს, ცეკვის ილეთები ამბობენ, ესე გამოდის, ხო? აქედან გამომდინარე, ორმაგი პასუხისმგებლობა ენიჭება ქორეოგრაფიას. ხო, ნარატიული უნდა იყოს. კოსტიუმირებაც შემოდის, ხო, სავარაუდოდ. ეს ყველაფერი მარტივი ფუფუნება არ გახლავთ. ამ ყველაფერზე რო ვისაუბროთ, როგორ იდგმება ეს პერფორმანსი თავიდან ბოლომდე საინტერესოა. ძალიან სწრაფად მინდა გითხრათ, აი რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ გვაქვს რამდენიმე დღე. არა გვაქვს ამის ფუფუნება, რომ ჩვენ თვეობით ვიდგეთ და ხო, უბრალოდ გოგონების დახმარებით, უკვე პროფესიონალები გახლავთ ეს გოგონები და მარტივად გასაგებია მისთვის ჩვენი გადმოცემული, თქვა, დავალება თუ მიცემული ამბავი. ამიტომ ქალბატონ ეთერს აქვს ერთი სიმღერა, რომელიც აზიურ სტილშია, იქ უნდა გადაეწყო, თქვა, აზიურ კოსტიუმს, მოტივებს, აზიურ ილეთებს, ელემენტებს, ხასიათს, თქვათ, ამაზეც აი მოდით გვესაუბრეთ თამუნა მახსნა რომ თქვენი მეუღლე არის ქართველი, რომელიც ცხოვრობს თურქეთში, ემოციურია ჩვენთვის ყოველთვის როცა ამ თემას ვეხებით, როგორ ინარჩუნებენ თურქეთში ქართველები ამ ფოლკლორს, ქართულ კულტურას, ქართულ ენას მოგვიყევით. უკვე 24 წელია რაც სტამბულში ვცხოვრობ. აქტიურად მონაწილეობას ვღებულობდი ქართული კულტურის დღეებში, კონცერტებზე, ყოველთვის გამოდიოდი სიმღერით. ვასრულებდი ქართულ სიმღერებს. ორჯერ მქონდა ჩემი სოლო კონცერტი ქართველებთან, ძალიან თბილი შეხვედრა. ფორტეპიანოს თანხლებით მე თვითონ უკრავდი და მე თვითონ მღეროდი, ესეთი საინტერესო საღამოებიც მქონდა. დიასპორასთან, ქართველებთან, ქართულ დიასპორასთან სტამბულში, ხო? ყველა ქართული კულტურის ცენტრი რაც არსებობს სტამბულში, ყველასთან მაქვს ურთიერთობა, რა თქმა უნდა. გასულ წელსაც მქონდა კონცერტი, შევასრულე რამოდენიმე სიმღერა, ქალბატონი ნელი აფციაურის კონცერტი გახდათ. ვაიაშაინთანაც მომიწია რამოდენიმეჯერ ერთად იგივე კონცერტში მონაწილეობის მიღება და წელს მე ჩავატარე ფესტივალი სტამბულში 2025 წლის ფესტივალი, სადაც მონაწილეობას ღებულობდნენ მთელი თურქეთის ფარგლებში ბავშვები, ინსტრუმენტალური ფესტივალი იყო ეს და იყვნენ საქართველოდან სტუმრები, ბავშვების გუნდი, ქალბატონი ნატალია ვადაჯკორიას ხელმძღვანელობით შეასრულეს ქართული სიმღერები, თურქული სიმღერებიც, ძალიან საინტერესო საღამო შედგა და იყვნენ რა თქმა უნდა ქართველებიც, იქაური ქართველები მოწვეულნი. აგრეთვე იყო ელჩი იყო, საქართველოს ელჩი იყო მობრძანებული, კონსული ჩვენს კონცერტზე გრანდიოზულად დასრულდა ეს კონცერტი, ძალიან საინტერესო იყო. კარგით, მაშინ ახლა მოგვიყევით ბათუმელ მაყურებელს რა შესთავაზეთ და ვთქვათ თქვენს გეგმებზეც გვესაუბრეთ, როდის შეგვეძლება კიდევ ერთხელ ვიხილოთ თქვენი პერფორმანსი.
ჩვენი ბატონ ზაზა კილასონიას მუსიკა უკვე საზღვრებსაც გასცდა. კი ბატონო. ჩვენ ნოემბერში მივდივართ უცხოეთში და გვექნება კონცერტი. შევასრულებ ბატონ ზაზას სიმღერებს. ძალიან კარგი გამოხმაურება აქვს. ხალხი უკვე შეეჩვია ჩემს უსიტყვო სიმღერებს, მსმენელი და ძალიან კარგი მაყურებელი გვყავდა კონცერტზეც. თამარ მოგვიყევია თავად უკვე წლებია მუშაობ ხელოვნების უნივერსიტეტში. ვინ სტუმრობს ხოლმე მსგავს ღონისძიებებს, როცა ხელოვნების უნივერსიტეტი ატარებს? საინტერესო ახალი თაობა რამდენად არის დაინტერესებული? აი ზოგადად აუდიტორიაზე ვისაუბროთ, რა აუდიტორიაა, რომელსაც როგორი გემოვნება აქვს, რა ინტერესები აქვს, მოგვიყევია. ეს კონცერტი აქედან დავიწყებ, რომ გახდათ ბატონი ზაზა კილასონიას პროექტი, უნიჭიერესი ადამიანის, რომელიც ქმნის კინომუსიკას და უკვე არ ვიცი, საოცრად კარგ მუსიკას დახვეწილს მაღალი გემოვნებით და მაღალი ხარისხით. იყო ბატონი ზაზას კონცერტი. მსმენელი, დიახ, კონკრეტული და ხელოვნების უნივერსიტეტის როლი აქ იყო სივრცის დათმობა და ჩემი როგორც პედაგოგის მონაწილეობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონ მამუკას, რომ ესე ხელი შეგვიწყო და გვერდში დაგვიდგა მამუკა ალაფიშვილს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია სივრცის ესე ვთქვათ დათმობა. დიახ. მაყურებლის როლი, მაყურებელი სპეციფიური მაყურებელი ყავს ქალბატონ ეთერს, მაგრამ როგორც კი ვთქვათ ახალგაზრდებიც იყვნენ ჩართულები აი ამ მაყურებლის როლში, როგორც კი მოისმინეს, ეს ყურისთვის არის ძალიან უცხო ამბავი, იმიტომ რომ ხო, უცნაური ამბავი და პირველი შთაბეჭდილება ყოველთვის რჩება, როგორი ახალი რაღაცა, არა საინტერესოა, იქნება ახალი კიდე მეორე გავიგო. აი ვინც პირველად უყურებს, ინტერესდება შემდგომ რა ხდება მომავლის მოლოდინში, მომავალი სიმღერა, ახალი კომპოზიციის მოლოდინშია. ძალიან ბევრი ახალი მაყურებელი ყავდა, აი ჩვენი უნივერსიტეტის დიახ, ძალიან არ უნდათ რომ დასრულებულიყო ეს კონცერტი ისეთი ოვაციებით შეგვხვდა მაყურებელი, რომ ჩვენთვის ძალიან სასიხარულო იყო. აი ფეხზე იდგა ფაქტიურად მაყურებელი და ტაშს გვიკრავდნენ ისეთი და აღსანიშნავია კიდე იცით თაობათა სიმრავლე. იქ იყო მოზარდები, იქ იყო სტუდენტები, იყვნენ როგორც მაყურებელები, იყვნენ ლექტორები, იყვნენ ბატონი ზაზა სტუმრები, ჩემი მშობლების თაობა და რა ვიცი მე ვფიქრობ, რომ გამოვიდა ის, რაც გამოვიდა. თამარ აუცილებლად უნდა ვკითხო კონკრეტულად ხელოვნების უნივერსიტეტზე. ახალი თაობა, რომელთანაც მუდმივად შეხება გაქვს, ხომ უკვე წლებია და ის ჩვენს ხელში იზრდებიან, იწვრთნებიან და ვიცით ეს თაობები ერთმანეთსგან როგორ განსხვავდებიან. ჩვენ ვართ მილენიანები, ჩვენგან სრულიად განსხვავდება Gen Z და კიდევ უფრო მეტად განსხვავებულია შემდეგი თაობა ალფა ეგრეთ წოდებული. აი დღევანდელი მოცემულობით როგორია მათი ინტერესები? იმიტომ რომ ეს ციფრულ სამყაროში დაბადებული გაზრდილი თაობაა, რომელიც უყურებს TikTok, სადაც ძალიან სწრაფად იცვლება კონტენტის, ხატია მათი გონება. რამდენად მოსწონთ ცოტათი უფრო მშვიდი, დინჯი ხელოვნება ქორეოგრაფიის თვალსაზრისით იქნება ეს თუ ნებისმიერი სხვა ხელოვნების დარგის თვალსაზრისით. გავაანალიზოთ ეს. მიფიქრია ამაზე და ზუსტად ამ მიმართულებით მუშაობ, იმიტომ რომ მართლა ძალიან რთულია დააინტერესო დღევანდელ თაობას, ჩემი შვილის თაობას, რაიმე ვთქვათ გრძელვადიანი, იცით როგორი ხანგრძლივი რუტინული მუშაობა რომ უნდა, აი ვთქვათ ქორეოგრაფიას და მთელი ცხოვრება რომ ცეკვავდი 2 წუთი რომ გამოვსულიყავი სცენაზე, ეს მიდგომები თუ ძალიან სპორტისკენ არ არის მიმართული დაიკარგა. რუტინული მუშაობა ძალიან სწრაფად უნდათ ყველაფერი, ძალიან ჩქარჩქარა და თან აქვთ ხარისხზე პრეტენზია. მაგრამ მუშაობის რუტინა ცოტა დეფიციტი აქვს, იმიტომ რომ გაჯეტების პრობლემები, თუმცა ამ გაჯეტებსაც მოაქვს ბევრი კარგი, თქვათ, ინფორმაციის მრავალფეროვნება, მაგრამ ფიზიკურ მუშაობასთან და ცოტა კლასიკასთან გვაშორებს ეს. ამიტომ ძალიან საინტერესო რამე თუ არ შესთავაზებთ, თქვათ, ქორეოგრაფიის სახით ან მუსიკის სახით, ეს მათთვის ჩვეულებრივი ამბავია, იმიტომ რომ ნანახი აქვთ.
აი ამაზე ფიქრობთ თუ არა თქვენც ქალბატონო ეთერს ან მიმუშავებთ მუსიკალურ კომპოზიციაზე აუდიტორიის კვლევა თუ ხდება და გცდილობთ რომ მოერგოთ და დააინტერესოთ თუ ბოლომდე ინარჩუნებთ თქვენ სტილს და არ აქვს მნიშვნელობა აუდიტორია დიდი იქნება ფართო იქნება თუ ვიწრო იქნება რა თქმა უნდა ვინარჩუნებ ბოლომდე იმიტომ რომ მე ვფიქრობ მიაწოდოთ დიახ მივაწოდო ის რაც ჩემთვის კარგია მე მომწონს და მე ვფიქრობ რომ მათაც მოწონთ ძალიან ეს რასაც ვაწოდებ მე ძალიან კარგი გამოხმაურება მაქვს ამ ხრივ ჩემი მუსიკა უნივერსიტეტში თერაპიულ მუსიკად წარადგინეს დიახ რომელიც ერთ-ერთი ჩემი სიმღერა მშვიდობა მსოფლიოს აი ფსიქიკაზე ძალიან კარგად მოქმედებს ამშვიდებს ადამიანს და ღრმა დეპრესიას მკურნალობაში ეხმარება ადამიანს. აქვე აღნიშნავ, იმიტომ რომ თვითონ პიროვნება ქალბატონი ეთერი არის საოცრად დადებითი, ანათებს, აი როცა გესაუბრებათ, ძალიან პოზიტიური ადამიანი და ალბათ ესეც გავლენას ახდენს თავის მუსიკაზე, თორემ ეხლა ვერ წარმომიდგენია სხვანაირად ალბათ. კი, ყველას გვჭირდება ზუსტად ეს თერაპიული ხმოვანება გამომდინარე იქიდან, რომ სწორედ აი ამ ციფრულმა სამყარომ განაპირობა ის რომ მუდმივად ანერვიულებულები ვართ და გვჭირდება განტვირთვა. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, წარმატებებს გისურვებთ ქალბატონო, დიდ აუდიტორიას გისურვებთ და საინტერესო მუსიკალური მიმდინარეობის გაზიარებას აუდიტორიისთვის თამუნა მადლობა რომ იყავით ჩვენთან. მადლობა თქვენ. წარმატებებს გისურვებთ. სამშობლოს გადარჩენის სერვისი 36-36-36. აჭარაში ქართული ოცნების მერობის კანდიდატები არიან: ბათუმი, გიორგი ცინცაძე, ქობულეთი, ირაკლი ცეცხლაძე, ხელვაჩაური, ზაზა დიესამიძე, ქედა, მამუკა თურმანიძე, შუახევი, ომარ ტაკიძე, ხულო, ვახტანგ ბერიძე, შვიდობა საქართველოს, მეტი განვითარება აჭარას. ქართული ოცნება აირჩიე 41. თუ მთავრობამ გამოგიზარდეთ შეტყობინება იძულებითი აღსრულების შესახებ, დაგვიკავშირდით და ჩვენ აუცილებლად შევაჩერებთ ამ პროცესს. თავისუფალი საქართველო, ნომერი 7. საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, ნომერი 8. თუ ამათი კინკლაობის ყურება მოგბეზდა და დახურულ წრეზე ტრიალი, კონსერვატორები საქართველოსთვის ნომერი 3. არჩევნებზე ხმას ვისაძლევთ. გირჩს ვაფერადებებო, ძლივს ჩემიანი მეყოლება საკრებულოში და ნებისმიერ დროს დაუკავშირდებით თუ რამეში დამჭირდა. შეწყვიტე ოცნება. აირჩიე ნამდვილი მშვიდობა და კეთილდღეობა. გააფერადე 25. გახარია საქართველოსთვის. რას გვეტყვით, მამაო? შვილო, ქრისტიანობა მხოლოდ დიდი ჯვრის ტარება კი არა, არამედ ის, რომ სიძულვილის ნაცვლად სიყვარული იქადაგო, რასაც პოლიტიკაში მხოლოდ გირჩი აკეთებს. საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, ნომერი 8. როგორ გზანდებით, გამარჯობა, როგორ ხართ? ეს არის ჟესტური ენა. დღეს მსოფლიო აღნიშნავს მსოფლიო ჟესტური ენის საერთაშორისო დღეს. ამ თემაზე ვრცლად ვისაუბრებთ ფილოლოგთან ქეთი ცინცაძესთან ერთად. მოგესალმები ქეთი. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჩვენ შიგა და შიგ ჟესტურ ენებს მივმართავთ ხოლმე ამ თემის მსვლელობის დროს. ანის აინტერესებს რაღაც კონკრეტული სიტყვები, მათ შორის მეც გილოცავ პირველ რიგში პროფესიულ დღეს. ჟესტური ენა გახლავთ ის ენა, სადაც სიტყვების ედმეტია და მე მიხარია რომ ჩვენს არხს აქვს ამის შესაძლებლობა, პირველ არხს აქვს ამის შესაძლებლობა საზოგადოებრივ მაუწყებელს, როდესაც თქვათ ის მაყურებელი რომელიც ჟესტურ ენას იყენებს მუდმივად ინტერაქციაში არის მაუწყებელთან. მადლობა ამისთვის გულო ამაღლობელს ჩვენს თანამშრომელს კოლეგას. რატომ დაინტერესდით ჟესტური ენით? ეს არის ვფიქრობ ნიშანდობლივი შეკითხვა, იმიტომ რომ ჩვენ დღეს უნდა შევეხოთ ცნობიერების ნაკლებობას.
რაოდენ მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც მინიმალურად ჟესტური ენა იცოდეს ყველა ადამიანმა. თქვენ რატომ გაგიჩნდათ სურვილი? პირველ რიგში გამარჯობა, მივესალმე თქვენს მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამაზე საუბრის შესაძლებლობა, რომ მეცა ძალიან მიხარია. პირველ რიგში ნებისმიერი რაღაცა პატარა და თუნდაც დიდი ისტორია იწყება პატარა რაღაც ისტორიით, რომელიც მეც გადამხდა. მე და ჩემი მეგობარი მოვდიოდით დაბადების დღიდან და რაღაც ხალხის სიმრავლე შევნიშნეთ და მივხვდი რომ რაღაცა პრობლემა იყო, გაურკვევლობა, მივედი, რა თქმა უნდა, გავარკვიე რა ხდებოდა. და აღმოჩნდა რომ ადამიანი, რომელიც ცდილობდა ტაქსის გამოძახებას, მე გავარკვიეთ, ანუ ტელეფონი დაუჯდა და ვერანაირად ვერ შეძლო ტაქსის გამოძახება და ვერ კომუნიკაცია ვერ დაამყარა სხვა ადამიანებთან და ანუ ამ შემთხვევაში ხა გაჟეტებზე ვართ ყველა და ტელეფონებზე, ხა მათთვის ეს გაიალდა, იმიტომ რომ თუ რაღაცა პრობლემა აქვთ, დააწერენ და გვაჩვენებ, მაგრამ უკაცრავად ჩემი აზრით უნდა არსებობდეს იმის შესაძლებლობა, რომ ელემენტარული რაღაცა, აი, თუნდაც გამარჯობა, როგორ ხარ, მისი სახელის გაგება, მისი ელემენტარული პატარა მოთხოვნების დაკმაყოფილება, დახმარება, აი, თუნდაც ადამიანს შეიძლება რაღაც დახმარება ჭირდება, სასწრაფოს გამოძახება ჭირდება, რაღაც აწუხებს, აი, ელემენტარული, აი, ამის გაგება უნდა შეგვეძლოს, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ვზრუნავთ იმაზე, რომ გარემო იყოს თანაბარი, ინკლუზიური და ამიტომაც ყველასთვის აუცილებელია ამის ცოდნა. მინიმალური, მეც არ ვიცი ეს იდეალურად და პროფესიონალის დონეზე, მაგრამ ელემენტარული მოთხოვნები, რაც სჭირდება ადამიანს, გავაგებინებ და მისგანაც გავიგებ. იმისთვის რომ მოხდეს ინტეგრაცია სმენდაქვეითებული ადამიანების საზოგადოებაში და მახსენდება ფილმი კოდა, ეს არის სხვადასხვა ოსკაროსანი ფილმი, მოგვითხრობს გოგონას შესახებ, რომელსაც ყავს სმენდაქვეითებული ოჯახის წევრები და ეს გოგონა არის ხიდი თავის ოჯახსა და გარე სამყაროს შორის. ფაქტობრივად თარჯიმანია იმისთვის რომ ელემენტარული რა მაინც გააკეთონ კომფორტულად თავისმა მშობლებმა, თუნდაც შეიძინონ მარკეტში პური, აი ამაშიც კი ეს გოგონა ეხმარება. და ძალიან მნიშვნელოვანი არჩევანის წინაშე აყენებს რეჟისორი მას, ის უნდა გაყვეს თავის გზას, იმღეროს და წარმატებისკენ წავიდეს, თუ დარჩეს სახლში და დაეხმაროს თავის მშობლებს ინტეგრაციაში და ყოველდღიურობაში და ეს არის ძალიან ემოციური ფილმი და რატო დგას ხომ ამ არჩევანის წინაშე პროტაგონისტი? იმიტომ რომ საზოგადოებამ არის ის ელემენტარული ჟესტიც კი, რომლითაც რაღაცა ელემენტარულ კომფორტს იგრძნობს სმენდაქვეითებული ადამიანი და ინტეგრირდება მარტივად და მსუბუქად. თქვენი აზრით, ქეთი, აი რაში იმალება პრობლემა? უნდა იყოს თუ არა სკოლებში უნდა ისწავლებოდეს თუ არა, როგორც სხვა უცხო ენებს სწავლობთ, უნდა ისწავლებოდეს თუ არა ჟესტური ენა. თქვენ რა გამოსავალს ხედავთ, ქეთი, გაგვიზიარეთ? ჯერ დავიწყოთ აქედან, რომ ჟესტური ენა არ არის უბრალოდ ხელებით საუბარი. ჟესტურ ენას აქვს მისი გრამატიკა და ასევე აქვს ანბანი ეგრეთ წოდებული დაქტილოლოგია, რასაც ეძახიან. ხო და ამიტომაც რახან ესეთი და ზოგადად ამერიკაში მაგალითად გამოყენების კუთხით აი ესეთი ენები როგორც მეოთხე ადგილზეა ჟესტური ენა. ესე იგი აქედან გამომდინარე აქტუალობაც ცხადყოფს. და იგივე სიტუაცია საქართველოს რახან ეხა საქართველოს ამერიკის ხელა არ არის და რახან შეიძლება ამ ხელა მოთხოვნა არ არის და მეოთხე ადგილზე არ არის, ამიტომაც ეს ენა ისე თუ ასე იჩაგრება. ამიტომაც დიახ, ნებისმიერი ადამიანის ესე რომ ვთქვათ, ადამიანად ჩამოყალიბება, პიროვნება ჩამოყალიბება იწყება სკოლიდან. ამიტომაც სკოლიდანვე უნდა დაიწყოს ამის სწავლება ბავშვებს. ჯერ დავიწყოთ აქედან გაცნობიერება, რომ ეს ადამიანები როგორი ადამიანები არიან, როგორ მივმართოთ მათ და ასე შემდეგ, როგორ ვიკომუნიკაციოთ მათთან სწორად, რომ არ ვატკინოთ გული და რაღაცნაირად გარიყულად არ ვაგზავნოთ თავი, იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს, მაინც ესე გამოდის, იმიტომ რომ საზოგადოებაში როდესაც მოხდება ეს ადამიანი, თუ ვიღაცამ ჟესტური ენა არ იცის, მას ფიზიკურად ვერ შეძლებს ჩვენთან კომუნიკაციის დამყარებას. ამიტომ სკოლაში ვფიქრობ არის იმის შესაძლებლობა და იმის საათები პირობითად რომ ბავშვებმა ისწავლონ ჟესტური ენა. მით უმეტეს მინდა გითხრათ რომ საკმაოდ მოთხოვნადია. რამდენ რთულია? რთული სირთულე ანუ ადამიანის სურვილზე არის დამოკიდებული. ადამიანს თუ რაღაცის სწავლა უნდა. რა დროს ჭირდება მაგალითად ჟესტური ენის შესწავლას თქვათ? რომ დაინტერესდეს ადამიანი თქვათ. ჟესტური ენის შესწავლას რა პერიოდი ჭირდება? პერიოდი ხო, მაგალითად უცხო ენას ჭირდება როგორც ამბობენ 1 წელი, გარკვეულ ზოგ ენას თქვათ 6 თვე. ფიქრობ ჟესტური ენა არაფრით არ არის სხვა ენასთან გამონაკლისი ამ შემთხვევაში. ადამიანის ათვისებაზეა დამოკიდებული, მაგრამ ჩემი აზრით 6 თვე 1 წელი საკმარისი იქნება იმისთვის, რომ ადამიანმა შეისწავლოს. თუ მით უმეტეს ადამიანი ამას პროფესიონალურ დონეზე უყურებს, რა თქმა უნდა, მეტ დროს დაუთმობს.
და მეტად უფრო ჩაღრმავდება, იმიტომ რომ ნებისმიერ ჟესტს სჭირდება ასე რომ ვთქვათ, დამუშავება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჟესტი გავს ერთმანეთს და მეც ძალიან ბევრი ჟესტი მიჭირს, იმიტომ რომ არ არის მარტივი და ასევე ყველაზე მთავარი პრაქტიკა. პრაქტიკის გარეშე ჟესტურ ენას ვერ ისწავლით, იმიტომ რომ მაგალითად ამ ვინც ამ ჟესტურ ენას იყენებს ეს ადამიანები, ამას ძალიან ჩქარა აკეთებენ. ჩვენთვის ეს მიუჩვეველია, ამიტომ ხშირი კომუნიკაცია, როდესაც გაქვთ, პრაქტიკაში უფრო მარტივად ისწავლება. კეთი გაქვს ხშირი კომუნიკაცია სმენდაქვეითებულ ადამიანებთან? აი, როდესაც ჩვენ სწავლობდით კურსები, აი შეშმო ქალთა ალიანსს ჰქონდა არასამთავრობო ორგანიზაციას გაკეთებული, სამწუხაროდ სახელმწიფოს არ აქვს ეს ეს პროგრამა არ აქვს სამწუხაროდ და როდესაც ჩვენ მივდიოდით შაბათ-კვირის გარდა დავდიოდით 5 დღე საათი-საათნახევარი იყო, მაგრამ თუ საჭიროება მოითხოვდა, რა თქმა უნდა, გულო მაქსიმალურად ჩვენსკენ იყო და მაქსიმალურად ესწავლებინა და ასევე ჩვენთან ერთად იყო ამ თემის წარმომადგენელი მარიკა, მოკითხვა აქედან მას, რომელიც მაქსიმალურად გვასწავლიდა, გვიმუშავდა, რომ იცი, ჩვენ შეიძლება ესე ვისწავლეთ, მაგრამ ისინი ცოტა ამას სხვანაირად აკეთებენ და აი მაქსიმალურად გვამუშავებინებდა თითოეულ ელემენტს. კეთი ამ ადამიანებთან, სმენდაქვეითებულ ადამიანებთან კომუნიკაციისას ბუნებრივია ძალიან ბევრ თემაზე ისაუბრებდით, ხომ? გარდა იმისა, რომ უჭირთ ინტეგრაცია, იმიტომ რომ არის ენობრივი ბარიერი. ამას გარდა კიდევ რა პრობლემების წინაშე დგანან ისინი? აი თქვენ რომ მიყოთ ერთგვარი გამჟღერებელი იმ პრობლემების და გამოწვევების რა კრიზისებიც აქვთ სმენდაქვეითებულ ადამიანებს. ასევე ვიტყვი სერვისები. მაგალითად, აი სკოლაში არ არის ისე კარგად ეს სერვისი გაუმჯობესებული, მაგალითად, აი ესეთი ბავშვი მაგალითად რომ მივიდეს სმენდაქვეითებული ბავშვი, ან სმენის არ მქონე ბავშვი სკოლაში მისთვის არ არის სივრცე, არის განათლების ხელმისაწვდომობა, რთულდება, ასევე არც ყველა ჰოსპიტალს არ ყავს მაგალითად თარჯიმანი ჟესტური ენის და ეს არის პატარა ჩამონათვალე, ეს არის მინიმალური საჭიროებები, აი განათლება და ჯანდაცვა. აი რაც უმუშევრობას უჩივია. უმუშევრობა ესეც ერთ-ერთი ის არის პრობლემა მათი, იმიტომ რომ ყოველთვის ცდილობენ ისეთ სფეროებში დასაქმდნენ, სადაც ადამიანებთან კომუნიკაცია არ არის საჭირო და უფრო მეტად ისაც ჩაკეტილი წრეა ეხლა რო დავფიქრდეთ, ხო? და უფრო მეტად იკეტება, იმიტომ რომ ცდილობს შეისწავლოს კომპიუტერული მეცნიერებები, ესეთი მსგავსი რაღაცები, რაც ონლაინ მუშაობას მოითხოვს, ან სახლში ჩაკეტილი მუშაობას მოითხოვს და ეს ჩემი აზრით არ არის კარგი და კიდევ უფრო მეტად კეთავს ადამიანებს. კლდე ისედაც არის ხოლმე და სტიგმა ასეთ ადამიანებს შორის და მით უმეტეს როდესაც არ გაქვს სახელმწიფო სერვისები, არ გაქვს კერძო სექტორის სერვისები, თქო, დარწმუნებული ვარ, არც ერთ ბანკში არ შემხედრია პიროვნება, რომელიც ჟესტურ ენას იყენებს, არა მარტო ბანკში, არც ერთ კერძო კომერციულ ორგანიზაციაში, თუმცა ვთქვათ, თუ დაინტერესდება კონკრეტულად კერძო სექტორი ან თუნდაც სახელმწიფო ამ სეგმენტის განვითარებით, რამდენად კვალიფიციური პედაგოგები გვყავს, ხო? თუ ისინი თითზე ჩამოსათვლელები არიან საინტერესოა. ჟესტურ ენის სპეციალისტები შემიძლია გითხრათ, თითზე ჩამოსათვლელია, იმიტომ რომ რახან მოთხოვნა არ არის, ლოგიკურია, რომ არავინ არ ინტერესდება ამით, მაგრამ თუ მოთხოვნა გაიზრდება, სპეციალისტებიც წამოვა. მაგრამ მინდა გითხრათ, ჩვენ როდესაც გვქონდა ეს შეხვედრები და დავდიოდით, სხვადასხვა ასაკის, რელიგიის, სხვადასხვა მსოფლმხედველობის ადამიანი მოდიოდა, ბიჭების, გოგონების, სხვადასხვა ასაკის ფსიქოლოგები ყავდა ძალიან ბევრი სტუდენტები, რომლებიც მოდიოდნენ და სწავლობდნენ. ესე იგი, აქედან გამომდინარე უკვე ხედავთ, რომ აი 15-20 ადამიანამდე ვიყავით დაახლოებით და აქედან გამომდინარე რომ ხედავთ, რომ დაინტერესება არის. უბრალოდ არ არის მხარდაჭერა ამ ადამიანებს, რომ ნებისმიერი იქ ვინც დავდიოდით, ნებისმიერ ადამიანს თუ კი იქნება იმის საშუალება, რომ ვინმე დააფინანსოს ეს კურსები და ვთქვათ პროფესიონალი თარჯიმნის კურსებს თუ შემოგთავაზებენ, დიდი სიამოვნებით დავინტერესდებით და მივიღებთ მონაწილეობას ამაში. ანუ მთავარი არის ეს პროგრამები ჩაისახოს, განხორციელდეს და ადამიანები არიან ამით დაინტერესებულნი, ხო? აი როგორ მივაწვდინოთ ხმა იმ ორგანოებს, რომელთაც ხელეწიფებათ ამის განხორციელება. ერთი არის ტელევიზია და ჩვენ ძალიან ხშირად უთმობთ ამ საკითხს დროს და სიამოვნებით და ყოველთვის. კიდევ რა ხიდები არსებობს ამ ადამიანებთან იმისთვის, რომ მიაწვდინოთ ხმა, არ ვიცი, არ ვიღაც ადაპტირებული გარემოსთვის. ან რა აქტივობა შეიძლება ჩატარდეს იმისთვის, რომ დაინტერესდნენ ისინი და მიხვდნენ, რომ ეს პრობლემა ფუნდამენტურია და დგას და რეალობაა.
თუნდაც აი ჩვენი 20 ადამიანის 25 ადამიანის დაინტერესება პირობითად ვთქვათ ამ დღის აღნიშვნა თუნდაც ის რომ ტელევიზიაში ეს დღე აღინიშნება ადამიანების ცნობიერების ამაღლება ის ტელევიზიის საშუალებით სოციალური მედია საკმაოდ პოპულარულია ამ მხრივ ინსტაგრამი, TikTok-ი ნებისმიერი ამ პლატფორმის საშუალებით თუნდაც სკოლებში აი პედაგოგებს რომ მიეწოდებოდეთ ინფორმაცია რომ აი ბავშვებთან ისაუბრონ ამ თემაზე იმიტომ რომ კლას საათი ყველა ადამიანს აქვს აი 5 წუთი თუნდაც 2 წუთი რომ დაუთმონ ამ ყველაფერს საინს ძალიან კარგი იქნება და სასწაული რაღაც გაკეთდება ამითი ასევე რა ვიცი ძალიან ბევრი რაღაცა შევა მით უმეტეს როდესაც ეხა ჩვენ ისეთ სიმაში ვცხოვრობთ ინტერნეტი ყველას აქვს მაქსიმალურად შეიძლება ყველანაირი ინფორმაციის წაკითხვა ამაზე თუნდაც ძალიან ბევრი ვიდეო დევს YouTube-ზე თუნდაც აი ამ სწავლების როგორ ვისწავლოთ ძალიან ბევრი ინფორმაციის წაკითხვა შეიძლება ჟესტების სწავლა შეიძლება აი ამ ჟესტების სწავლასთან დაკავშირებით მე მგონი ძალიან მარტივია იმიტომ რომ ეხა შევეცდები გავიმეორო როგორც ქეთემ ამიხსნა ეს გამარჯვებას როგორ ახარ და აი ესე როგორ ხარ თუ შეგიძლია გვასწავლო როგორ იქნება თვალყური ადევნონ ჩვენს გადაცემას და ჩვენ ყველა ძალიან გვიყვარს აი ეს ჟესტი რო გაგვიგეთო გვიყურეთ გვიყვარხართ გვიყურეთ ჩვენ გვიყურეთ ჩვენ ძალიან აი ძალიან გვიყვარხართ ნუ უბრალოდ გვიყვარხართ შეგვიძლია აი გვიყვარხართ რომ ეწონა რა გვიყურეთ გვიყვარხართ ძალიან დიდი მადლობა ქეთი ამ თემაზე ჩვენ კიდევ ეს არის მადლობა აი ამ თემაზე ჩვენ კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებთ უღრმესი მადლობა ქეთი ცინცაძე საუბრობდა ჟესტური ენის ცოდნის აუცილებლობაზე და გაჟღერდა ის პრობლემები და დაბრკოლებები რომელთა წინაშეც საქართველოში სმიან დაქვეითებული ადამიანები დგანან მადლობა დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის ბათუმში 11-დან 13 სექტემბრის ჩათვლით მიმდინარეობდა რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური რეკლამების ფესტივალი AdBlacks 2025 და წლევანდელ ფესტივალზე ტრიუმფატორები იყვნენ სააგენტო Playmakers-ის წარმომადგენლები მთავარი ჯილდო Grand-Prix გადაეცა სწორედ მათ ნამუშევარს და ასე ქვია ჩიტებს ფრენა არავიწყდებათ ეს არის ძალიან ემოციური ვიდეორგოლი და გადაცემის დასასრულს თქვენ გეკნებათ საშუალება ისიხილოთ 8 ნომინაციაში გახდნენ პრიზიორები ერთ-ერთი კატეგორია იყო წლის საუკეთესო ახალგაზრდა კრეატივი და ამ ნომინაციაში Playmakers-ის ყველაზე ახალგაზრდა თანამშრომელი გახდა გამარჯვებული ჩვენ ვისაუბრებთ მათ წარმატებაზე და ზოგადად მარკეტინგულ ინდუსტრიაზე და გამოწვევებზე ჩვენ სტუმრებთან ერთად წარვადგინოთ ისინი კოკა ქამუშაძე Playmakers-ის მართველი პარტნიორი და ნანუკა ნინიძე წლის საუკეთესო ახალგაზრდა კრეატივი მოგესალმებით გამარჯობა მოგესალმებით კოკა მოდით თქვენგან დავიწყოთ ჩიტებს ფრენა არ ავიწყდებათ ასე ქვია იმ ნამუშევარს რომელმაც გაიმარჯვა და მოიპოვა გრან-პრი მთავარი პრიზი ფესტივალის უნდა აღინიშნოს რომ გიორგი ოკმელაშვილი იყო რეჟისორი ასევე ანდრო ჭიჭინაძე არის გამხმოვანებელი ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟი აი ამ ვიდეორგოლში თამაშობს მეგი კობალაძე ბათუმის დრამატული თეატრის მსახიობი და უკვე აღნიშნე რომ ეს არის ძალიან ემოციური ნამუშევარი 26 მაისისთვის გადაიღეს კომპანია PSP-სთან თანამშრომლობით. მოგვიყევით უფრო ცვლად, როგორ დაიბადა იდეა და როგორია საზოგადოების უკუგება ემოციური მოგვიყევით. დიდი მადლობა წარდგენისთვის, მოგესალმებით. ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევარი არის, ალბათ ჯერჯერობით რაზეც გვიმუშავია, ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ემოციური. იმ ფაქტების გამო რაც თქვენ აღნიშნეთ, იმიტომ რომ რეჟისორი არის პატიმრობაში მყოფი გიორგი ოკმელაშვილი და ასევე მეორე პატიმარი ანდრო ჭიჭინაძე. იდეა გაჩნდა ძალიან დიდი ხნით ადრე, 26 მაისი დადგებოდა, იმიტომ რომ სულ ფიქრობდით, რომ რისი გაკეთება შეგვეძლო ამ ადამიანებისთვის, ჩვენი მეგობრებისთვის, ჩვენი კოლეგებისთვის, რომლებიც რაღაც სრულიად უსამართლოდ იმყოფებიან ახლა საპატიმროში და გვინდოდა რაღაცნაირად ისინი დაგვებრუნებია იმ საქმეში, რომელ საქმესაც წარმოადგენენ. შესაბამისად, გვინდოდა რომ ოკმელა დაგვებრუნებია რეჟისურაში, იმიტომ რომ ვინც არის ის გეტყვით რომ ოკმელა, გიორგი ოკმელაშვილი არის პროფესიით რეჟისორი და ერთ-ერთი ცნობილი სარეკლამო კლიპების რეჟისორი არის საქართველოში და ანდრო ჭიჭინაძე ალბათ ყველა მიცის რომ არის
მსახიობი და გვინდოდა რაღაც ისეთი მოგვიფიქრებინა და გაგვიკეთებინა, რომ ამ ადამიანებისთვის მიგვეცა საშუალება, რომ თავის პროფესიით დასაქმებულიყვნენ, დაკავებულიყვნენ იქ, სადაც ამ მომენტში იმყოფებიან. და დავიწყეთ ფიქრი ამ თემაზე, ცოტა სიგიჟეთ ჩანდა, იმიტომ რომ ძალიან რთული იყო, ახლა მოგეხსენებათ, როგორ შეიძლება რეჟისორი იყოს მოცილებული სამუშაო პროცესს, მაგრამ არ შეუშინდით ამ გამოწვევას, ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრათ PSP-ს, რომელიც გამოყვა მასში, გამოიჩინა რაღაც უდიდესი სითამამე, რომ ამ ესე ვთქვათ ავანტურაში გამოყვა, იმიტომ რომ თავიდან რომ უყურებდით ამ პროექტს, უფრო დიდი შანსი იყო, რომ ეს არ გამოსულიყო, ვიდრე გამოვიდოდა და დავიწყეთ ამაზე მუშაობა. პირველ რიგში რაც იყო გასაკეთებელი იყო, რომ უნდა გაგვეგო თვითონ ამ დროსგან და ყველასგან რამდენად ექნებოდა თქვა სურვილი, შესაბამისად დაუკავშირით, ვესაუბრეთ მათი ოჯახის წევრებს, თხოვეთ, რომ მე ჩვენთვის დაერეკათ მათთვის მოგყოლა ეს ამბავი და პირველად სატელეფონო საუბრის მერე უკვე შევთანხმდით, როგორ უნდა გაგვეგზელებინა ურთიერთობა, რომ ჩვენ რაღაც პერიოდულად უგზავნით წერილებს და ისინი მერე გვიბრუნებდნენ უკან რაღაც მაგალითად ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი იყო, როცა ყველასგან მოვიდა კადრირება, სადაც დახატული იყო უკეთესეული კადრი, რის მიხედვითაც მე ჩვენ ეს ვიდეო გავაცოცხლეთ და პარალელურად მიდიოდა მუშაობა ამ დროსთან და ამ დრო პერიოდულად რამდენი დროც ჰქონდა და რისი საშუალებაც ჰქონდა, გვირეკავდა ხოლმე და ჩვენ ტელეფონით ვიწერდით ამ ხმას და მე მოხდა ამ ხმის დამუშავება, გასუფთავება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კოკა, ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეკლამა ეს აღარ არის მხოლოდ გაყიდვების ინსტრუმენტი, ხომ? აი სოციალური გზავნილების მაყურებლამდე მიტანის არაჩვეულებრივი გზა არის, ხო? ხიდად იქცა. ფაქტობრივად ჩვენ როცა ვუყურებთ ამ სარეკლამო ვიდეო რგოლებს, ეს არის მოკლე ფილმები, შეგვიძლია ვთქვათ, თავისი დრამატურგით, ნარატივით, განვითარებით, აი მოგვიყევით თანამედროვე ტენდენციებში. ასე არის, ხომ რეალურად, რომ ეს არ არის მხოლოდ რაღაცა მოკლე ვიდეო, სადაც პროდუქტი პიარდება, ეს არის სოციალური გზავნილების მატარებელი. იცით რა არის თანამედროვე მარკეტინგი და ზოგადად საცალო სექტორი, საცალო გაყიდვები და პროდუქტები ისეთ დონეზე მივიდა, რომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ ინდუსტრიაში მყოფ ბრენდებს დიდად აღარ აქვს ერთმანეთთან პროდუქტული უპირატესობა. იგივე აი კლიენტზე PSP-ზე თუ ვისაუბრებთ, ერთი და იგივე წამალი შენ შეგიძლია იყიდო PSP-შიც და სხვა რომელიმე ნებისმიერ აფთიაქში. შესაბამისად, იგივე ტენდენცია შეგვიძლია განვაზოგადოთ სხვა დარგებზე, ეს ბანკები იქნება, კომუნიკაციები იქნება თუ ასე შემდეგ. ფაქტიურად პროდუქტებით, კომპანიები და ბრენდები ერთმანეთისგან დიდად აღარ განსხვავდება და მარტო პროდუქტის კომუნიკაციის კეთება, რომ აი მაგალითად ჩემთან ესა და ეს პროდუქტი იყიდება, არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ბრენდი იყოს წარმატებული. ანუ აქ უკვე შემოდის ემოციური ფაქტორი, როცა მომხმარებელს რაღაცნაირად ბრენდი უნდა შევაყვაროთ და ბრენდი უნდა გავაადამიანოთ და ბრენდს უნდა მივანიჭოთ გარკვეული ღირებულებები, გარკვეული რაღაცა ნიშან-თვისებები, რომლითაც ბრენდს ჩამოუყალიბდება მომხმარებლების თავში რაღაც პოზიციონირება, რაღაც ემოცია, ანუ შესაბამისად თავარი სათამაშო არეალი თანამედროვე მარკეტინგში არის მომხმარებლის ემოციური ნაწილი და არა რაციონალური, მაგალითად ფასი და პროდუქტის ტექნიკური მახასიათებლები. და როცა ვიცით, რომ ემოცია არის ის, რაზეც კრეატიულმა სააგენტომ უნდა იმუშაოს, უკვე ვცდილობთ ხოლმე, რომ ჩვენი კომუნიკაცია, რომელსაც კლიენტებს თავაზობთ, იყოს ზუსტად გაჯერებული ემოციური ნაწილით და იმ გზავნილებს შეიცავდეს, რომელიც თვლით, რომ რელევანტურია და განსაკუთრებით ისეთ პერიოდში, როცა ეხა ჩვენ ვიმყოფებით, რომელიც არ არის ჩვეულებრივი პერიოდი და ყველა ამ რაღაცად ცხოვრობს და ყველა ვდარდობთ იმაზე, რომ ეს ადამიანები რაღაცნაირად და გვინდოდა ეს რაღაცნაირად გზავნილად გვექცე. ნანუკას მინდა ვკითხო, ნანუკა, შენ ხარ გამარჯვებული ახალგაზრდა კრეატორის ტიტული მიიღე. საინტერესოა შენი ხედვა, როგორც თანამედროვე მარკეტოლოგის, თანამედროვე არტისტის ამ სფეროში, ესე რომ ვთქვათ. როგორია დღეს ქართული მარკეტინგი? რამდენად მნიშვნელოვანია შენთვის ის ჯილდო, რომელიც მიიღე? ხო, არ არის მარტივი დღეს ციფრულ სამყაროში
მიიღო თანამედროვე კრეატივის წლის ჯილდო. ხო ეს მართლაც ამაღელვებელია. მოგვიყევი შენეული ხედვა, როგორც ახალგაზრდა მარკეტოლოგის. დღეს სად ვართ? სად დგას საქართველო ამ კუთხით საინტერესოა. რამდენად განვითარდა ბაზარი წინა წლებთან შედარებით? მოგესალმებთ კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა ძალიან მიხარია ამ ჯილდოს მოგება და იმასაც ვიაზრებ, რომ ძალიან მადლიერი უნდა ვიყო, რომ playmaker-ში ვარ და მომეცა საშუალება რა უფრო მასშტაბურ კამპანიაზე მუშაობის. საერთოდ Edbrexi ძალიან მიყვარს და უნივერსიტეტის წლებშიც სულ დავდიოდი Edbrexi-ზე და ეს young creatives რო იგებდნენ, რაც ჩემთვის ყველაზე ახლო იქნებოდა რომ მომეგო, ძალიან ინსპირაციული იყო და შარშინ ჩემ მეგობარს ვუთხარი, რომ აი მე წელს young lion-ებს მოვიგებ და young creative of the years მე young lion-ები მეორე დაჩამოსაგები ხო ჯერ კიდევ მაგას შემდეგ წელს მოვიგებ ეს მაშინ ისე თქვი უბრალოდ ვოცნებოდი რა არც playmaker-ში მუშაობდი ხოლო ძალიან გამიმართლა რომ ერთ კვირის მოსული ვიყავი playmaker-ში და რაც მომწონს ახლა დღევანდელ სფეროში სწორედ ეს არის რომ დღეს რაც ხდება საქართველოში ეს შეგვიძლია თავად თქვათ და ბრენდებმა თავად ილაპარაკონ თუნდაც ის კამპანია რაშიც ჯილდო მივიღე იყო TIPS-ის საახალწლო კამპანია. მაშინ დაძაბულობა იყო ქვეყანაში, არ იქნებოდა ჩვეულებრივი ახალი წელი, ჩვეულებრივად რომ აღვიღნიშნა არარელევანტური იქნებოდა. შესაბამისად, როდესაც ვფიქრობდი საახალწლო ინსაიტებზე, გამახსენდა ის, რომ ადამიანები ყოველთვის ერთმანეთს რაღაცას ვუსურვებთ კარგს და ხალხს გარეთ ის აერთიანებს ზუსტად რომ საქართველოს უკეთეს უსურვებენ. და მოდი დავწეროთ რას უსურვებთ საქართველოს და მოყვა ძალიან დიდი engagement-ი და ძალიან დიდი გამოხმაურება და ჩართულობა ხალხის. ნანუკა იცი რაზე ვისაუბროთ, აი 8 პრიზი მიიღეთ, 8 ჯილდო მიიღეთ, იყავით ტრიუმფატორები, ამას ვიმეორებ და ვიმეორებ, იმიტომ ეს არის ფაქტი, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ კორპორატიული კულტურა გუნდში არის უმაღლეს დონეზე და ბუნებრივი ამ ყველაფერს თაოსნობს მენეჯერი, ხო? აი კოკა არის ჩვენთან და მადლობას გიხდით თქვენ ამისთვის, მართლა როგორც ნანუკას ერთ-ერთი ოჯახის წევრი, იმისთვის, რომ ახალ თაობას ეძლევა საშუალება პოზიციონირები, სადაც ფასდება ახალი თაობის იდეები. მოდი ამაზე მოგვიყევი ნანუკა, როცა სხვა თაობის წარმომადგენლები ერთ ოთახში იკრიბებით, იწყებთ მუშაობას და როგორი პატივისცემა სუფევს ირგვლივ. კი, ნამდვილად პირველი შედეგი არის ძალიან დიდი შრომის, ერთმანეთის სიყვარულის, როდესაც ვიკრიბებით მშობლის დროს არსებობს რაღაც ბარიერი, რომ რაღაც ვერ თქვა, რაღაც შეგეშინდეს. ყველაფერი ძალიან თავისუფლად არის და ჩემთვის ეს გამოცდილება ცოტა მოწყურებული ვიყავი ამ ყველაფერს, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ადრე არ მქონდა უფრო ეგეთი გამოცდილებები და საკუთარი თავის რწმენაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ სფეროში, როდესაც ხარ, იმიტომ რომ ყოველთვის კარგი დებს ვერ მოიფიქრებ, ყოველთვის კარგ ფორმაში ვერ იქნება ტვინი, რაღაც ვარჯიშები თუ უნდა რომ კარგი იდეები იფიქრო და როდესაც კარგ სიტყვი და გუნდი ამას გიფასებს, შენზე ძალიან კარგად მოქმედებს და შემდეგ შრომის ნაწილიც უფრო სახალხოარი და დადებითი ენერგიებით სავს. ეს შთამბეჭდავია, ხო, ის რაზედაც თქვათ ნანუკა და კოკა ყვებიან, ეს არის თანამედროვე კორპორატიული კულტურა, რაც ესოდენ აკლია დღეს საქართველოს, იმიტომ რომ მეგობრული და პროფესიონალური გარემო არის ნებისმიერი ორგანიზაციის წარმატების საწინდარი. დღეს საქართველოში რამდენად დიდ ყურადღებას უთმობენ კომპანიები ბრენდის განვითარებას. მოდით ამაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ყველაფერი იწყება ბრენდით, ხო? ბრენდი გვეუბნება მთლიან ისტორიას ამა თუ იმ კომპანიის თუ ორგანიზაციის საქმიანობის, ხო? დღეს რამდენად ყურადღებას უთმობენ იგივე ადგილობრივი ლოკალური კომპანიები, მოგვართავენ თქვენ იმისათვის, რომ მათი ბრენდი იყოს ცოცხალი, მათი ბრენდი მეტყველებდეს და პოზიციონირებდეს ბაზარზე. რამდენად მნიშვნელოვანია ეს ხმა, თქვათ, მივაწვდინოთ იმ ადამიანებს, რომელთაც აქვთ კაპიტალი, აქვთ შესაძლებლობები, თუმცა არ აქვთ ბრენდი. იცით რა არის, თანამედროვე სამყაროში ალბათ ძალიან რთული იქნება ბრენდის გარეშე ცხოვრება, თუ ბიზნესი საქმიანობს ისეთ სფეროში, რომელიც არის ძალიან კონკურენტული. იმიტომ რომ თუ კონკურენცია არ არის, რა თქმა უნდა, იქ ბრენდის საჭიროებაც ფაქტურად არ არსებობს, მაგრამ საბედნიეროდ საქართველოში გვაქვს რაღაც სფეროები, სადაც ესეთი ძალიან მძაფრი და გაცხოვებული კონკურენციაა და რო შევხედოთ ამ სფეროში მოქმედ
კომპანიებს მათზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისინი ბრენდები არიან და უფრო მეტი ბრენდი ჩდება, რომელიც აქტიურობს, რომელსაც უნდა რაღაც არაჩვეულებების კეთება, უნდა რომ გამოირჩეოდეს კონკურენტისგან, არა მარტო კონკურენტისგან, ზოგადად უნდა რომ ბაზარზე გამორჩეული იყოს და მარტო ეს რაღაც ჩემი სიტყვები რო არ იყოს, წლევანდელ დაჯილდოებასაც თუ გადავხედავთ Netflix-ის, იქ ვნახავთ, რომ არა მარტო ჩვენ ვიყავით წარმატებულები, ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართული სააგენტოების დომინაციით წარიმართა მთელი ფესტივალი და იგივე სუპერმარკეტმაც ძალიან ბევრი ჯილდო აიღო, რამოდენიმე ოქრო აიღო, თან საკმაოდ ისეთი დივერსიფიცირებული პორტფელი ჰქონდათ, ანუ ბევრი კლიენტისთვის, მათ შორის ერთი ოქრო ბათუმელებისთვისაც აიღეს, გაზეთი ბათუმელებისთვის, პლუს იყო იქ კიდე ბევრი ჯილდო გადაეცა. Windforce, მოკლედ, ქართული კომპანიები იყვნენ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული წელი იყო ქართული კომპანიებისთვის Netflix-ზე და ეს არის ზუსტად შედეგი იმისი, რომ უფრო და უფრო მეტი ბრენდი ხდება იმას, რომ საჭიროა რაღაც სხვანაირი ლაპარაკი მომხმარებელთან, იმიტომ რომ სამყარო იცვლება, მომხმარებლები სხვანაირი ხდებიან, უფრო მოთხოვნები ხდებიან, უფრო აქვთ შედარების უნარი, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ჯერ სოციალურ ქსელში თუ ინტერნეტში ხდება მაგალითად პროდუქტებს, კომუნიკაციას და რეკლამას დიდი ცნობილი ბრენდების და უკვე ამას ადარებს ქართული ბრენდების კომუნიკაცია, ზოგი მიდის საზღვარგარეთ და იქ ნახულობ, ზოგი დისტანციურად მუშაობს ამ ბრენდებზე და მოკლედ აი ღიაობამ და ახალი რაღაცების ნახვამ და მზაფხარ კონკურენციამ მიგიყვანა იმ სიტუაციაში, სადაც ბევრი ქართული ბრენდი ხდება, რომ კომპანია ხდება, რომ ბრენდის აშენება არის აუცილებელი და ამის გარეშე გრძელვადიანად შეუძლებელია, რომ ბიზნესი ეს კონკურენტული გარემოს ბუნებრივია კიდევ უფრო მეტად ზრდის და წვრთნის თითოეულ კომპანიას, ხომ ჯანსაღი კონკურენცია აუცილებელია განვითარებისთვის. კოკა, იცით რა მინდა გითხოთ, თქვენი ერთ-ერთი ვიდეო რგოლი, რომელსაც ახლა კადრებს გადავდა მაყურებელი, არის ძალიან მწვავე თემის შესახებ, ეს არის სელექციური აბორტი ჩვენს ქვეყანაში, ვარდისფერ ფერებში გადაწყვეტილი ვიდეო რგოლი, რომელიც მთავრდება ესეთი ფრაზით, მე ვარ გოგო და ეს გოგო არ დაბადებულა, ხო? ამ ვიდეო რგოლს ძალიან დიდი გამოხმაურება მოჰყვა, დაიწერა ბევრი აზრი. ადამიანების უმეტესი ნაწილი თვლიდა, რომ ეს არის აბსოლუტურად სწორი გზავნილი და სწორად აღიქვეს ის, რაც თქვენ მიაწოდეთ მათ, რაღაც ნაწილს კი ქონდა რაღაცა კონტროვერსიული მოსაზრებები, ხო? აი, ასეთ შემთხვევაში როგორ რეაგირებთ, საინტერესოა. ეს კრიტიკაც გასაგებია, თუ რაღაც გარკვეულ პასუხს ცემთ ამ ადამიანებს? არცევთ პასუხს გეტყვით, რადგან ჩვენ ეგეთ მიდგომა გვაქვს, რომ თუ რაღაცა ესეთ დისკუსიას არ იწევს, მაშინ ვფიქრობთ, რომ რაღაცა არასწორი გავაკეთეთ და პირიქით ეს გვაძლიერებს და გვაცოცხლებს, რომ რაღაცა თემა იყოს ძალიან ისეთი კონტროვერსიული და ძალიან ვიხარეთ თან განსაკუთრებით, როცა ისეთი თემა არის, რომელიც ბევრ ადამიანს ეხება, ბევრ შეიძლება პირადად ქონია მსგავსი გამოცდილება, ბევრისთვის ძალიან ისეთი არის, ფაქიზი თემა არის. ბუნებრივია, რომ ესეთ გამოხმაურებას გამოიწვევ და აბსოლუტურად იგივე მოლოდინი მქონდა, რაც მოხდა, ვიცოდით, რომ ეს მოხდებოდა და ეს იყო აბსოლუტურად გააზრებულად შესვლა ამ ტიპის კომუნიკაციაში და აქაც კიდევ ერთი მადლობა ეკუთვნის კლიენტს, რომ მათაც იცოდნენ, რომ ეს ამბავი მოხდებოდა. თვითონ ამ კამპანიამაც ძალიან ბევრი ჯილდო აიღო. Netflix-იზეც კიაფი არის კიევის საერთაშორისო რეკლამის ფესტივალი, ბაქოს საერთაშორისო ფესტივალზე და კიდე აგრძელებს ამ საფესტივალო ცხოვრებას და იქაც ზუსტად იგივე არის. მაგალითად, ჩვენც მოგვისმენია, მაგალითად, ერთი და ისეთი ორგანიზაციები და რომლებიც აი ამ გენდერულ საკითხებზე მუშაობენ. ხო, ვიცით, რომ ყავს რაღაც ორგანიზაციები. მოგვისმენია ერთი ორგანიზაციიდან აი რაღაცა საშინელი კრიტიკა ამ ნამუშევრის და ზუსტად იგივე ტიპის ორგანიზაციიდან, თან რომელი ორგანიზაციაც ერთმანეთის პარტნიორები არიან, ეს ორგანიზაცია და მეორე ორგანიზაციიდან მოგვისმენია ქებადიდება და მადლობა და თქვა იმის, რომ ჩვენთან იმიტომ მოვიდნენ, რომ ჩვენი ეს კამპანია ნახეს. ანუ თავარი მიდგომა რაც უნდა გქონდეს ბრენდებს და რაც უნდა გქონდეს კრეატიულ სააგენტოებს, არის ის, რომ ჩვენ თუ გვინდა რომ ისეთი რაღაცები ვაკეთოთ, რასაც არავინ არ გააკრიტიკებს, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არაფერს ახალს არ ვაკეთებთ, არაფერს ემოციურს არ ვაკეთებთ და აი რაღაცა ისე მოხდა, რაღაც ნელთბილს ვაკეთებ, რომ მოდი რაღაცა ისეთი გავაკეთო, რომ არავინ არ გააღიზიანოს, მაგრამ თუ მე დავიწყებ ცდილობას, რომ ისეთი რაღაცა გავაკეთო, რაც არავის არ გააღიზიანებს, საბოლოო ჯამში არც არავის დიდად არ მოიწონება. მოკლედ იმაში, რომ ჩვენ ვიღაცას რაღაცა მოვაწოდოთ, ხშირ შემთხვევაში ვიღებთ
ფასს იმისა, რომ ვიღაცა შეიძლება ძალიან არ მოვეწონოთ და ძალიან გაღიზიანდეს. ამიტომ პირიქით თქვენ გვიხარია ხოლმე, რომ არ გვინდა რომ ყოველთვის ყველა გვაქებდეს. ამისი უფრო გვიქნია ვიდრე კრიტიკის. ნანუკას მინდა ვკითხო, რა გეგმები აქვს წლის საუკეთესო კრეატორს? განსაკუთრებული არაფერი, ის ძალიან ბევრი მუშაობა, გუნდთან ერთად მოვფიქრება რაღაცების, ასევე თუ საშუალება მექნება, ძალიან მინდა Young Lions-ზე, ახალგაზრდა ლომებზე გასვლა, იმიტომ რომ მიყვარს ეგ კონკურსი, საერთოდ კონკურსის ტიპის რაღაცები მიზიდავს და რავი, იგივენაირად ჩვეულებრივად გრძელდება მუშაობა. კი ბატონო, მე ვიცი რომ მინკრებაზე როდესაც იგეგმებოდა ის კამპანია, რომელშიც წვლილი შეიტანა ნანუკამ და რაშიც მას გადაეცა ეს პრიზი. ყველის კი არ შეიტანა, ნანუკას იდეა იყო თავიდან ბოლომდე. კი ბატონო, ის იყო სულ ახალებისული გუნდში და მიუხედავად ამისა, გამოიჩინა სითამამე და ხმამაღლა გააჟღერა თავისი იდეა. ამას ხომ დიდი მნიშვნელობა აქვს, არა ნანუკა, მოდი ეს ვურჩიოთ ახალ თაობას, იყვნენ თამამები და ხმამაღლა თქვენ თავიანთი იდეები და მოსაზრებები. უღრმესი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. როგორც საქართველოს მოქალაქე მადლობას გიხდით მართლაც ყველა იმ პრობლემატური თემის ასახვისთვის, რომელსაც უჩვენებთ თქვენს ვიდეო რგოლებში, წარმატებებს გისურვებთ, ბევრი ასეთი სარეკლამო სააგენტო ჩვენს ქვეყანას. ძალიან დიდი მადლობა, გემშვიდობებით. ახლა კი დროა ჩვენს მაყურებელსაც დავემშვიდობოთ და გიტოვებთ Ed Black-ი 2025 წლის Grand Prix მფლობელ ვიდეო რგოლს ჩიტებს ფრენა არ ავიწყდებათ დროებით. რომ შეეძლოს ჩემ შეყვარებული რომარ სამსუნამოს მაჩუქებდა. სოფია ბაზარში გავიცანი. თავიდან არ მიმიქცევია ყურადღება. ხოლო მაშინ შევამჩნია, როცა 3 დღე ზედიზედ ჩემ გვერდით დახთან რაღაცა სათვალიერებდა. ყოველ დღე მოდიოდა. რიტუალებით ხონდა. ერთად და იმავე დროს, ერთი და იგივე კაპით. თელ ბაზარს ჩამოიყვანდა. რამდენიმე გალიასთან ყველაზე დიდ ხანს სჭირდებოდა. ზოგჯერ მომჩვენებია, რომ ელაპარაკებოდა. ბოლოს ერთ-ერთს აარჩევდა ხოლმე. ფაზზე არასოდეს ვაჭრობდა. როცა დავმეგობრდით, გავიგე, რომ ჩიტები დღეში მიყავს. გზად რამდენიმე ადგილას სჭირდება. ისი საყვარელი ნაპირისთვის, მეგობრის სახლთან, რომელსაც ფრინველზე ალერგია აქვს. თუმცა სოფიას დღეში მაინც მიხვდება. დღეში გალის კაცარებს და ჩიტებს უშვებს. არ ვიცი ჩიტები უფრო უყვარს თუ მათი თავისუფლება. მგონი არც თვითონ იცის. ხარილ გალიებს კეტავს და გასაღებებს აგდებს, რომ სამუდამოდ სარიელი დარჩეს. სულ მაინტერესებდა მეკითხა, რისთვის აკეთებ ამას, თუ ყოველ მეორე დღეს ბაზარი ისევ სავსეა დამწყდეული ჩიტებით. კიდევ გაუშვი? კი. ფრენა ხომ არ დაავიწყოთ? ჩიტებს ფრენა არ ავიწყდებოდ.